მატერიალ-ტექნიკურ დეპარტამენტის ინტერესები როარ დავაზიანოთ, ესე იგი და ჩვენი ამავდროულად, ხო? თუ რომელი პირველი საკითხი რომელია? აა, ბაში ბატონი კახა შემოვიყანოთ, ხო? კი ბატონო, ხო, მაგას ვამბობ, ამიტომ ნუ აღარ გავიგე, სერიო შემოვიდე, მიფიქრი ამით იწვევ. აი არა ან რატო ეწერება? ამიტომ არა, მაშინ ამ პუნქტში ესე ხარ ჩავწეროთ, რომ მოსამართლე რომელსაც აი ამ ორფიან ბადაში ამოგებული და იქნება. კი, ჩავწერე. ისტორიიდან ეს გადავდო და დავიწყოთ, აი რადგან მოვიძინე პირველ საკითხთან დაკავშირებით, დავიწყოთ მე მგონი პირველი საკითხით. ჩართულია, ხო? ესე იგი, დღის წესრიგით გათვალისწინებული პირველი საკითხი არის საქართველოს საჯელახსრულებისა და პრობაციის მინისტრის მოვალეობის შემსრულებლის წერილის განხილვა. ჩვენთან წერილი წარმოდგენილი იქნა გარკვეული ვადის წინ. ჩვენ თხოვეთ წერილის ავტორებს, რომ მობრძანებულიყვნენ დღევანდელ სხდომას და მომხდარიყო განხილვა წერილთან დაკავშირებით, თუმცა ამავე დროს გამოვიკვლიეთ გარემოებები, რომელიც ამ წერილს უკავშირდებოდა და ამ გარემოებების შესახებ მოხსენებას უნდა აკეთებ. თუ მე ვთქვა, როგორ არის? ჯერ თვითონ ხوار გეკნებათ პოზიცია, თქვენი გქონდათ ინფორმაცია, ბატონო კახა რომ მობძანდეთ და აი ცენტრში დაბძანდეთ ჩვენ. ხო, ამით არა, ჯერ ვკითხოთ, თქვენ გქონდათ ინფორმაცია ანალოგიური წერილის პასუხზე, ასეთი რამ გქონიათ? იმიტომ რომ ჩვენი მოკლეული ინფორმაციით წერილი არის შემოსული თქვენი უწყებიდან ასევე იანვარში ამ საკითხთან დაკავშირებით. მაგრამ იმ წერილზე პასუხი ჩვენ არ გაქვს. არ გაქვს პასუხი, ხო? ეს არის მთავარი. ანუ თქვენ იმ წერილზე აი ნახეთ აბა პასუხი. ხო, მაგრამ ეს არის წერილი. აი ეს რა პრობლემაა? იყო წერილი შემოსული თქვენ არ მინისტრის თერმოტელეფონო, აი პრობლემა არის, აღიანებენ. და ეს იმ წერილის გაგრძელება თუ ეხლა სხვა ფაქტებიც კიდე გამოვლინდა და ჩვენ რაზე ვიმსჯელოთ რომ დავრჩებით საშუალებას მე წარმოგიდგინეთ პოზიციას კონკრეტულად ეს წერილი რომელიც ეხლა მე მომწეს აქ წერია ადრესატი საქართველოს საერთო სასამართლოს ანუ ჩვენ ადრესატებში არა ვარ მითითებული შეფს არა შესაბამისად აგერ არის აქ ამ შეხვედრას ეწრება პრობაციის ეროვნული დეპარტამენტის თავმჯდომარე ბატონი არჩეშვილი რომელთანაც თუ ჩვენთან არა სამინისტროში რომელთანაც მაინც უნდა მისულიყო ეს წერილი ან ამ წერილის ასლი ჩვენ ამის შესახებ ინფორმაცია არ გვაქვს რის გამო ძიძულებულები გავხდით რომ ხელმეორედ მოგმემართა წერილი ასე რომ აქ პრობლემა არის სახეთ აქ არ არის საუბარი 1-2 დღეზე დაგვიანებაზე აქ ფაქტობრივად ვიდიოა იმ დასტრომდე რომ საჯელმა ვერ მიაღწია ზოგ შემთხვევაში თავის მიზანს იმიტომ რომ როდესაც ადამიანს ერთი წელი აქვს პირობითი მჟავრი საჯელის სახით შეფარდებული და იქიდან მეხუთე თვეს მოდის ჩვენთან განაჩენი აღსასრულებლად მე მგონი უკვე კარგავს თავად თვითონ ერთწლიანი პირობითი საჯელი ასეთ შემთხვევაში რომ ყოფილიყო ეს ცალკეული შემთხვევები ჩვენ ჩავწვიდით რომ რაღაც უბრალოდ სისტემური ხასიათის არ არის მაგრამ ის იყო გამონაკლისი მაგრამ ვინაიდან არ მოყოლილი ფაქტები ხატყობს რომ სამწუხაროდ რიგ რაიონებში სისტემურ ხასიათს ჰქონდა ადგილი ამან გვაიძულა ჩვენ პრობაციონერების კონტროლის მიზნით მოგვემართვა ხელმეორე წერილი მით უმეტეს მაშინ როდესაც პირველ წერილზე ვერანაირი პასუხი ვერ მივიდა აქ არის ერთი პრობლემა პრობაციის კონტროლი გავაგრძელებ თუ შეიძლება პრობაციის კონტროლი ნიშნავს რას რომ გარდა პრობაციის კონტროლისა რომ ჯავდებული ჩარჯდეს ჩარჩოებში არის მეორე მომენტი რესოციალიზაციის მომენტი რომელსაც ვერცერც ვერ უზრუნყოფთ და ვერც მეორეს ვერ უზრუნყოფთ ეხლა პრობლემა რაში გამოიხატებოდა პრობაციონერი რომელიც მიმართაც არის განაჩენი და დაედო პირობითი მჟავრი უბრალოდ სანქციის სახით გამოყენებული იყო პირობითი საჯელი ამ შემთხვევაში მათ რომ ჩაედინა დანაშაული რომელიც არ იყო ჩვენს კონტროლს ქვეშ. ახლა ბუნებრივია ყველა ეთქოდა რომ პრობაციონერმა ჩაიდინა დანაშაული, სად იყო პრობაციის დეპარტამენტი, ამასობაში ჩვენ საერთოდ არ გვქონდა საბუთები, არ ვიცოდით რომ ადამიანები არიან გასამართლებული. ვინაიდან ამ ანალიზმა გვიჩვენა რომ ესეთ ფაქტებს რაც ჩვენამდე მოვიდა დაგვიანებით უკვე ფაქტებს ჰქონდა ადგილი,
რა თქმა უნდა არ არის გამორიცხული რომ კიდევ არის რაღაცა საქმეები რომელიც ჯერჯერობით ჩვენთან არ მოსულა და ვადებში ჩვენ ვერ გავერკვით არის თუ არა ეგეთ საქმეები კიდე ამიტომ კითხვაზე ვერ გიპასუხებ კიდევ არის თუ არა ეგეთ საქმეები ეს არის უფრო თქვენთან გასარკვევი იმიტომ რომ თქვენ კანცელარიებში ეს მოხდა ჩვენ შემდგომში მოგაცნოთ ინფორმაციას რომ თუ კი მოვა ისევ დაგვიანებით ეს განაჩენი დღეს ამაზე ჩვენ ვერ გიპასუხებთ არის თუ არა ეგეთ რა თქმა უნდა დაყომ არ არის კიდე ამ ხუთ ფაქტთან დაკავშირებით მე გთხოვთ როგორც იუსტიციის საბჭოს იმსჯელოს რა ტიპის პრობლემა შეიქმნა განაჩენების გამოგზავნის დროს ეს იყო შეგნებული არ გამოგზავნა განაჩენების იმისთვის რომ განაჩენს მიეღწია ბიზნესთვის თუ ეს იყო კონკრეტულად რომელიმე სასამართლოს ადმინისტრაციული რგოლის შეცდომა და ასევე რომ იქნებ დაავალოთ სასამართლოების თავმჯდომარეებს რომლის ძირითადი ფუნქცია არის ადმინისტრირება რომ გაარკვიონ კანცელერებში დაავალონ შესაბამის სამსახურებს რომ დაადგინონ არის თუ არა ისევ კვლავ ასეთი განაჩენები რომელიც არ მოსულა ჩვენამდე იმიტომ რომ სიმართლე რომ გითხრათ არის რაღაც საუბრები იმასთან დაკავშირებით ეს რა თქმა უნდა ახლა არ არის ეს მოკლეული და არც ოფიციალურ შემონაწილს მაგრამ საუბრობენ რომ აი ზოგადად კანცელარიაში არ ვაგზავნით და იმიტომ რომ თავისუფლად ის აგზავნები რა აგზავნები შეიძლება დაწესდეს პრობაციონის მიმართ არ დაწესდეს. ვინაიდან არის ესეთი მოსაზრება, ამიტომ მე გთხოვთ რომ უბრალოდ საფუძვლიანად შეისწავლოთ კონკრეტული ფაქტები და დაადგინოთ მიზნები რით იყო გამოწვეული განაჩენების არ გამოგზავნება. ამ რა თქმა უნდა და მეორე მხრივ ასევე მოვიწყოთ იმას და მეორე მოვიწყოთ ამას რომ მომავალი პრევენციული ღონისძიებების რა თქმა უნდა თუ ეს ხუთი ფაქტი არ გამოვიკვლიეთ დაწვრილებით შესაბამისად ვერ მოვახდენთ პრევენციას მე მგონი უნდა დავავალოთ ახლა ჩვენ სამსახურებს გამოიკვლიონ ეს ფაქტები ხუთივე თათაგე და მოვისმინოთ შემდეგ იუსტიციის საბჭოს ხდომაზე და ჩვენ გავარკვევთ რა იყო ამის მიზეზი ეს იყო დაუდევრობა თუ ეს იყო მიზანმიმართული მოქმედება მისათვის რათა ვიღაც ვიღაცები აეცინებინათ ეს შეკითხვა ქალბატონო აქ არ დგას მხოლოდ ხუთ ფაქტთან საკითხი აქ თხოვნაში ან მოთხოვნაში ასე დავარქვათ ეს არის რომ გაიჟღერა ზოგადად ამ პრობლემის გადამოწმება ანუ მონიტორინგი ამ საკითხში მე ვფიქრობ ზოგადად არის საჭირო რაც არა მხოლოდ ხუთ ფაქტს დაუკავშირდება არამედ შემდგომ ეტაპებში რა თქმა უნდა მაგრამ პირველ რიგში აქცენტი უნდა გავაკეთოთ იმ სასამართლოებზე საიდანაც მოხდა ამგვარი დაგვიანებები და სტატისტიკა შევისწავლოთ და დღევანდელი მდგომარეობა ხომ არ არის კიდევ დარჩენილი მსგავსი ტიპის საქმეები ეს უნდა პირველ რიგში შევიტყოდ ინფორმაცია და მე ვიმსჯელოთ მიზეზებზე ეს იყო სასამართლოს თავმჯდომარის დაუდევრობა და ის რომ არ მიაქცია ამ თემას საკმარისი ყურადღება ეს კანცელარის რომელიმე თანამშრომლის ასე ვთქვათ მოქმედება და ნახოთ უნდა მე ასეთი კითხვა მქონდა ბატონო კახა შეიძლება კითხვა დაგიწერო და უნდა ვიმსჯელოთ შემდეგ ამაზე ჩვენ საგანგებოდ საბჭოს ხდომაზე და ვაცნობოთ შემდგომ ბატონო კახა ერთი კითხვა მინდოდა ის დაზუსტებაც მე მინდა გთხოვოთ თქვენ სამსახურს უშუალოდ ან ქვენს მიერ გადმოგზავნილი ფაქტები ეს გასაგებია უბრალოდ მე მაინტერესებს აი ამ ხუთი თვის პერიოდში საუბარია თქვენი წინაწერილიდან დღევანდელ დღემდე დაემატა თუ არა კიდევ ასეთი დაგვიანებით შემოსული ფლობთ თუ არა ამ ინფორმაციას რაც ჩვენ დაგვეხმარება შემდგომი რეაგირების როგორ დაემატა სამი ფაქტი რომელიც არ არის ასახული ამ წერილში მაგრამ თუნდაც დამატებით კიდევ გამოგიგზავნით კიდევ სამი ფაქტის შესახებ ინფორმაცია პირველ რიგში ძირითადად ეს არის აჭარის პრობაციის ბიუროში დაგვიანებით შემოსულ საკითხთან დაკავშირებით გამავრცელებული ყურადღება მეორე საკითხი არის გურიის პრობაციის ბიუროში აღსასრულებლად დაგვიანებით შესული განაჩენი და მესამე საკითხი არის შიდა ქართლის პრობაციის ბიუროში დაგვიანებით შემოსული განაჩენი აღსასრულებლად. ანუ ფაქტობრივად იმ ხუთ ფაქტს დაემატა კიდევ სამი ფაქტი იმ წერილის შემდეგ, რაც ერთ ჩვენ გამოვაგზავნეთ და სამწუხაროდ პასუხი ვერ მივიღეთ. პირველ რიგში მისასალმებელია თანამშრომლობის ფორმატი, რომ ზოგადად თუ რაღაც დარღვევა ან გადაცდომა ან ხარვეზი მართლმსაჯულების სისტემაში
სახელმწიფო ორგანოებმა კოორდინირებულად თანამშრომლობა ინფორმაციები გაცვალონ ერთმანეთთან. ერთი ფაქტია, რომ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეს ფორმები გაუგეთები არეაგირება, რომ უცნობებია წერილით სასამართლოებისთვის, მაგრამ უნდა აღიაროთ ის, რომ აუცილებლად ადრესატსაც ყოველთვის უნდა ვაცნობოთ და პასუხი მიიღოს, თუ რა რეაგირება გაკეთდა და რა ნაბიჯი გადაიდგა. მეორე საკითხი, რომ განცხადებაში კონკრეტულად მე რაც გავეცანი განცხადებას, არ იყო ფორმულირებული მოთხოვნა მითითება იმისა, რომ ეს ფაქტები როგორც გადაცნობა შეგვეფასები და მოკლევა დავეწყო. ეს თუ დისციპლინის სამართალ წარმოება მოსამართლის მიმართ დისციპლინის სამართალ წარმოების დაწყება კანონმდებლობით არის რეგლამენტირებული და მკაცრად რეგლამენტირებული, ანუ ჩვენი ინიციატივებით ამას ვერ დავიწყებთ, თუ ეს მოთხოვნა არ არის. ვინაიდან თქვენს განცხადებაში არ იყო ეს მოთხოვნა და დღეს თქვენ აზუსტებთ, რომ კარგი იქნება, რომ ეს გადავამოწოთ, მაშინ ჩვენ შეგვიძლია რამდენად შესაძლებელია, რომ საოქმო ჩანაწერითაც ვაქციოთ ეს საფუძვლად, რომ უკვე დავიწყოთ გადამოწმება, იმიტომ რომ თუ არ იქნება თქვენი მითითება ამის ჩვენ საბჭოს წევრებს გამოსულება არ გაუაჩინეთ. კი, ამიტომ ახლა უკვე გასაგებია, ამის შემდეგ უკვე ჩვენ გვექნება ლეგიტიმური საფუძველი, რომ შემოწმება დავიწყოთ. მანამდე რომ დაგვეწყო შესწავლა შემოწმება შემოწმების უფლება ისედაც გვაქვს. ისედ არ გვაქვს მოხსენებით გარანტი საფუძველზე, არა. კვალიფიკაციას დისციპლინით არ აგვაქვს. არა, შესწავლა კი, რა თქმა უნდა, შესწავლა შეიძლება გა ბატონო ვახა, ერთი წუთით გოდიში. ბატონო კახა, დაგვი კონკრეტე. ერთი საკითხია და მეორე საკითხია დისციპლინა. ბატონო კახა, იქნებ დაგვი კონკრეტე. თქვენ ხოლო დისციპლინური ზონეზე ითხოვთ, თუ შეიძლება მეტიც იყოს ახა. იქნება ეს გამოკვეთოთ და მიკროფონში გითხარით. თქვენ იურისტები ვართ და ხო, იქნებ გამოკვეთოთ და აყენოთ, იმიტომ რომ იქ საფუძვლის მნიშვნელობა აქვს დისციპლინას. თანამდებობის პირის გადაწყვეტილებას, კვალიფიკაციას ვერ მივანიჭებ და ვერ შევაფასებ, ეს იყო დისციპლინური გადაწყვეტა თუ ადგილი ჰქონდა სისხლის სამართლის დანაშაულს, თანამდებობრივი დანაშაულს და ამიტომაც აღნიშნე, რომ მხოლოდ დაუძევრობაზე კი არ უნდა იყოს შემოწმება, არამედ განზრახვაზეც, იმიტომ რომ არავინ არ არის ახლა დაზღვეული იმისგან, რომ შესაძლებელია რომელიმე კონკრეტული თანამდებობის პირის მხრიდან, მათ შორის მოსამართლის მხრიდან, შესაბამის მითითება ყოფილიყო გაცემული განაჩენის არ გადაგზავნაზე აქსესრულებლად. ამიტომ კონკრეტულად ჩვენ ჩავთვალეთ ამ წერილით, რომ თავად ეს წერილი უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის სახელზე უკვე წარმოქმნის საფუძველს იუსტიციის საბჭოს მხრიდან ამ საკითხის სკულპტურული შესწავლისთვის. როდესაც ჩვენ აღვნიშნეთ ის, რომ კარგი იქნება თუ ამავდროულად ამას დაემატება შემოწმება რამდენი ასეთი ტიპის საქმე კიდევ დევს სასამართლოში და ჩვენთან არ არის გამოგზავნილი, ეს რა თქმა უნდა მოგცემს სრული სურათის დანახვის საშუალებას. კონკრეტულად მე დღეს ბუნებრივია ვერც და არც მივცემ ჩემთავს უფლებას ვისაუბრო რა კუთხით უნდა წარმართოს საკუთარი საქმიანობა ამ საკითხთან მიმართებაში იუსტიციის საბჭომ, მხოლოდ დისციპლინარულ კუთხით თუ სისხლის სამართლებრივი დანაშაულის ნიშნების შემთხვევაში, მაინც იმიტომ რომ ჩემი მოთხოვნა იყო ესეთი, რომ დისციპლინარულად დასაჯეთ სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებზე, არ გაამახვილოს სასამართლომ ყურადღება. ამის უფლება არც მე მაქვს და არც თქვენ გაქვთ, ასე რომ ამას გადაწყვეტს ის ორგანო იმ შემთხვევაში, თუ თქვენ შენიშნავთ დანაშაულის ნიშნებს, რომლის კომპეტენციასაც მიეკუთვნება შეფასება კონკრეტული ფაქტების. მადლობა, მოგესალმები, სტუმრებს მივესალმები. ასევე მივესალმები ჩვენი თანამშრომლობის ამ ფორმატს და მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ ასე ვთქვათ, მოგვაწოდეთ ჩვენ ის ფაქტები, რაც ყურადღების ნამდვილად ყურადღების ღირსია ჩვენი მხრიდან, იუსტიციის საბჭოს მხრიდან. ჩემი მოსაზრებით აქ საუბარი ადრეა, როგორც თქვენ ძანებთ, რაიმე სახის გადაცდომაზე. პირველი რაც ჩვენ უნდა გავაკეთოთ, ეს არის მოკვლევა ამ სასამართლოების და ზოგადადაც ჩემი სურვილი იქნება, თუ ყველა სასამართლოში ჩვენ ამ საკითხს შევისწავლით, ვინაიდან სხვა სასამართლოების მხრიდან მომავალში ადგილი აღარ ჰქონდეს ისეთ დარღვევებს, თუ კი რაც აღწერილია ამ წერილში. ასე რომ ჩვენ ალბათ მოგვიწევს სასამართლოს თავმჯდომარეთან შეხმიანება და ამ საკითხების გარკვევა. თუ კი რაიმე დარღვევას ადგილი არ აქვს და ფორმატ დააზუსტეთ, რას ფიქრობთ, ამას უნდა მივმართოთ წერილით თუ რა გავაკეთოთ? თქვენი პოზიცია გვიყვა. ან წერილით, ან პირადად. ეს თქვენ ერთობლიობაში გადავწყვიტოთ, როდესაც კარგი, ხო, ამიტომ წინადადებას გეკითხებით. ეს ზოგადი ტერმინია და როგორც უფრო მოსახერხებელი იქნება საკითხის კარგად გადაწყვეტისათვის, ის ფორმა ვირჩი. კი ბატონო. ან ერთ-ერთი, ან ორივე ერთად. ფაქტიურად მე ბატონო შეთას მოსაზრებას ვეთანხმები, უბრალოდ ამის აღნიშვნა მინდოდა. ჩვენ
ეს დასტურდება, რომ იმ რეაქციის მერე, რეაგირების მერე, რაც მაშინდელმა უზენაეს სასამართლო თავმჯდომარემ გააკეთა და ადრესატ წერილის შესახებ არაცნობა, გარკვეულწილად ეს გრძელდება, ანუ პრობლემა არ არის აღმოფხვრილი, შესაბამისად იუსტიციის უმრავლეს საბჭო ვალდებული არის ამაზე შესაბამისი რეაგირება გააკეთოს. ხა რაც შეეხება ფორმას, იუსტიციის უმრავლეს საბჭოს შესაბამისი სამსახურები, რომლებიც ვალდებული არიან, გადაამოწმონეს ესე ვთქვათ ფაქტები. მე ვფიქრობ, რომ რადგანაც ეს პრობლემა დგას, უნდა გადამოწმოს მთლიანად ყველა სასამართლოში, რა ხდება პირობის ძალებთან დაკავშირებით და შესაბამისი ინფორმაციის მიღების და ანალიზის შემდეგ იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ უნდა დაიწყოს ან დისციპლინური წარმოება, ან შესაბამისი სამართლებრივი რეაგირება, მათ შორის სასამართლოს კუთხით და პიასეთი ნიშნები გამოიკვეთება. ყოველ შემთხვევაში ვფიქრობთ, რომ პრობლემა დგას, პრობლემა არ აღმოფხვრილა და შეიძლება ძალიან ბევრი ესეთი ფაქტები კიდევ არის სამართლის სასამართლოში. ამიტომ მე დიდი მადლობა უნდა მოახსენო სამინისტროს ამ საკითხის დაყენებისთვის, იმიტომ რომ ეს ეთყობა წლების განმავლობაში საკითხი დგას, მაგრამ ამაზე არავის რეაგირება არ გაუკეთებია. ჩვენთვის არ ვიცი ინფორმაცია რატომ არ იყო ცნობილი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არც სამშენებლო სამინისტროდან არ ყოფილა ამაზე მომართვა. ამიტომ რადგან ინფორმაცია გვაქვს, ჩვენი ვალდებულება უნდა შევასრულოთ და მყისიერად უნდა დაიწყოს ამაზე ჩვენმა სამსახურმა შესაბამისი მოკვლევის ეკეთება. მადლობთ. საკითხის შემოწმება გადამოწმებასთან დაკავშირებით დავამატებ, მე მგონი არ იქნება რთულეს მარტივია ჩვენ სასამართლოს თავმჯდომარეებს ოფიციალურად მიმართოთ და აუწეროთ სიტუაცია, რომ ასეთი ფაქტები არსებობდა და მოთხოვოთ, რომ ამ იმ პერიოდის შემდეგ დღემდე თუ არის ასეთი ფაქტი მოვაწოდოთ ინფორმაცია. მათი პასუხის შემდეგ ჩვენ მუდმივ კოორდინაციაში შეიძლება ვიყოთ ასე ვთქვათ საჯელახულების დაწესებულების სისტემასთან და თუ აღმოჩნდება მერე, რომ იყო ასეთი ფაქტი შემდეგ სასამართლოში და კვლავ მათთან დაგვიანებით მივიდა, ჩვენ შეგვიძლია მერე რეაგირება მოახდინოთ. ასე რომ მარტივი ფორმა იქნება გადამოწმების, ჩვენი კოორდინაცია და გაფრთხილება ამ გადამოწმებას მარტივად უზრუნველყოფს. არა მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ მივესალმებით ასეთ რეაგირებას, იმიტომ რომ ჩვენ ვაკეთებთ საერთო საქმეს, კონკრეტულად თქვენი განაჩენების აღსრულების ორგანო ვართ და კონკრეტულად ჩვენთვის ზოგჯერ გაუგებარია, რატომ გამოდის განაჩენი, თუ ამ შემთხვევაში სურვილი არ არის მისი აღსრულების. ბუნებრივია, ამიტომ ახლა როდესაც აი განაჩენებია და თუ გნებავთ დაგიტოვებთ, როდესაც ჩვენთან განაჩენი მოდის 1 იანვარს და 3-ში, 3 აპრილს უკვე ადამიანს უმთავრდება პირობითი მჟავრია, სრულიად გაუგებარია ეს. ჩემი აზრით, ყველა თითოეული ჩვენთაგანი იმისთვის ვართ და ვმუშაობთ და ხელფასებებს იმაში, იმისთვის, რომ რაღაც მართსაჯულების სისტემა უფრო ეფექტური და სრულყოფილი გახდეს. ამიტომაც ჩვენ კონკრეტულად მოგმართეთ ამ წერილისთვის. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ ასე სკრუპულოზულად იქნა განხილული და თუ ჩვენგან კიდევ კონკრეტული რაიმე სახის ინფორმაცია იქნება საჭირო, ჩვენ მზად ვართ თანამშრომლობისთვის და ამ ინფორმაციის მოწოდებისთვის. ამავდროულად ბატონო კახი, თქვენ რო აღნიშნეთ დანაშაულო დანაშაულის შესახებად, რაიმე კონკრეტული ინფორმაცია გაქვთ, შეიძლება რომელიმე მათგანი იყოს დანაშაულთან დაკავშირებული, თუ საკუთრი გაჭიანურების დიდი ვადა უკვე ჩაგაგონეთ იმაზე, რომ აქ შეიძლება დანაშაულო. ჩემში უკვე პროკურორმა გამოცდილებამ გაიღვიძა და ამიტომ რა თქმა უნდა მე დღეს ვერანაირად ვერ შევაფასებ კონკრეტულად ხო ეჭვებსაც ვერ გამოვთქვა, იმიტომ რომ კონკრეტულად ახლა ბუნებრივი არავისთან არ მქონია ამ საკითხთან დაკავშირებით კომუნიკაცია, არც სამართლოს თავმჯდომარესთან, არც მის მდივანთან, არც ჰქონდა რაღაცა ტიპის ოპერატიულ სამძებრო საქმიანობის შესრულების მცდელობა, ასე რომ არა, თავიდან ბოლომდე მხოლოდ და მხოლოდ თქვენს კომპეტენციას მივაბარეთ ეს საკითხი, ვინაიდან ეს არის ზუსტად თქვენი კომპეტენცია. ბატონო კახი, ერთი კითხვა მაქვს თქვენ, იმიტომ რომ ეს ორივე სფერო თქვენ კომპეტენციაში შედის სამინისტროში, ანუ იქ როდესაც განაჩენი საბოლოოა და აღსასრულების პრობლემა გასაგებია, მე მაინტერესებს თქვენი როგორც ამ სამინისტროს ერთ-ერთი ხელმძღვანელის პოზიცია აი იმ შემთხვევაში, როდესაც განაჩენი არ არის საბოლოო, ვთქვათ პირველ ინსტანციის განაჩენი გამოვიდა, რომლითაც ადამიანს ვთქვათ დაენიშნა რაღაცა ვთქვათ საპრობაციო ურთიერთობა, ხომ გაასაჩივრა პროკურორმა პირობით და თუ ამბობ, ავიდა კასაციის დონეზე, ვთქვათ ერთი წელი გამოსასწრებლად ჰქონდა რაღაცის, ვთქვათ ავიდა კასაციის დონეზე და კასაციამ შეატრიალა საუარესო და თქვა, რომ აქ არ უნდა დანიშნულიყო მაგალითად პირობითი მსჯავრი,
უნდა დანიშნულიყო რეალური სასჯელი, ერთ-ერთი თავისუფლების ახვეთა. იმ შემთხვევაში, თუ განაჩენის გამოტანის დღესვე პირველ ინსტანცია პირობითაც ვამბობ, გადმოაგზავნის თქვენს პრობაციის სამსახურში, ამას აღსასრულებლად. დაიწყებს თქვენი ერთი სამსახურში აღსრულებას. ამასობაში სანამ კასაცია მიიღებს გადაწყვეტილებას და შეატრიალებს ამას საუარესოდ, გავა ის გამოსასწრული ვადა. მერე სამართლებრივად თქვენ როგორ ფიქრობთ ამ პრობლემის? თქვენ მიგვითითებთ კასაციაში, იმიტომ რომ თავად ხო და კასაცია მიიღებს, არა კასაცი მე აღნიშნული კონკრეტულად საიდან უნდა ითვალოს? მე მადონ გაკეთე, მე სხვა რაღაცას ვამბობ. სამართლოს კაზუისტიკას მე ნუ არა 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 თქვენი ის არის აღსრულების პრობლემა, მაინც იმიტომ რომ მე ვიცი ერთ-ერთი პრობლემა არის ეს, რომ როდესაც ეს საკითხი რეალური სასჯელი დაინიშნება და თქვათ გამოიგზავნა აღსასრულებლად, თქვენ ხომ უნდა აღსრულდეს. მაგრამ მეორე თემა არის, როდესაც არის ეს ადამიანი იტყვის, რომ აღსრულებულია უკვე, ხო? იმიტომ რომ მე პირველ ინსტანციის განაჩენი მოვიხადე, როგორც პირობითი მსჯავრდება. ამ ამაზეც უნდა იმსჯელოს იმ საკასაციო კოლეგიამ, რომელიც ამაზე მსჯელოს. უბრალოდ პრაქტიკა ხომ არა გაქვთ ამაზე რამე, თორე ჩვენი გადასაწყვეტი როა და განმარტება აქ ორიაზე არასწორია. არ ხართ ამაზე. საკითხთან დაკავშირებით თქვენ მოგეთ. შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ სამეცნიერო საკონსულტაციო საბჭოს ფორმატში და მაშინ იქაც გთხოვთ რომ მოგზანდეთ რომ ერთიანი პოზიცია შევთანხმდეთ, კი? ძალიან გვაწესოს, მაგალითად იგივე უბრალოდ მე არ მივეცი თავისუფლება დღეს რომ ამაზე საუბრობ. თქვენ სურვილი გაქვთ, თქვენ გვაქვს ძალიან ბევრი პრობლემა ამ კუთხითაც, მაგალითად როდესაც თავისუფლების შეზღუდვიდან ხდება წარდგინების გაგზავნა მსჯავრდებულის შებრუნებასთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ რომ არის თავისუფლების შეზღუდვის დაწესებულება, რომელიც არის პრობაციის ქვეშ, სადაც მსჯავრდებულებს აეძლევათ საშუალება შაბათ-კვირას და უქმე დღეებში ოჯახის წევრებთან გაატარონ დრო. და ამასობაში არის ხშირად შემთხვევები, როდესაც ადამიან არ მოდიან, არ გვევენ სისტემატურად რეჟიმს და მინდა აქვე მოგახსენოთ, რომ იგი ესეთი ბერკეტების სპეციალობების თავისუფლების შეზღუდვის დაწესება არ არის. აქედან გამომდინარე, ერთადერთი ბერკეტი არის რომ წარდგინება სასამართლოში ასეთი ტიპის მსჯავრდებულის უკან თავისუფლების სასჯელახულების დაწესებულების შებრუნების თაობას. და არის ხოლმე პრობლემები, როდესაც მართალია კამშწერია ერთი თვის ვადაში, მაგრამ ეს ერთი თვე კი არა დღეზეა საუბარი, იმიტომ რომ შესაძლებელია კონკრეტულად ერთი მსჯავრდებულის პრობლემას მოყვეს თავიდან ბოლომდე რაღაცა ტიპის დანაშაული თვითონ დაწესებულში. მაგალითად დაწესებულებაში აიხლა გვაქვს ჩვენ შემთხვევა, როდესაც მსჯავრდებული კონკრეტულად სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებს დანარჩენ მსჯავრდებულებს. იზოლირება მისი ძალით ჩვენ არ გვაქვს მაგის უფლება, სამწუხაროდ თავის დროზე არ იყო ეს გათვალისწინებული. მიმართეთ დაუშვათ პირობითად თქვა სასამართლოს შებრუნების თაობაზე, მით უმეტეს როდესაც ეს უკვე დაკავშირებულია საფრთხესთან, რომ შეიძლება გადაიზარდოს კონკრეტულად სერიოზულ დანაშაულში, უფრო მძიმე დანაშაულში და აი სასამართლოს ვაქვა და ერთ თვეში განხილვში და გვიწევს მერე თხოვნები, რომ აი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ექნება განხილული. აი აქაც თუ რაღაცა ტიპით ჩვენ ვიმსჯელებთ, რომ მაქსიმალურად ეფექტური გავხადოთ არა გადაყვანა, არამედ განხილვა ამ საკითხის, ჩვენ დიდად მადლობლები დაგჭირდება. რა თქმა უნდა, ლობა სცენარებისთვისაც მე კაბინეტ სცენარებს შევერთები და ფიქრობ, რადგან ჩვენ ამ კონკრეტული საკითხიდან გლობალურ თანამშრომლობაზე გადავდივართ, ალბათ სამეცნიერო საკონსულტაციო საბჭოს ფორმატი გამოვიყენოთ იმისთვის, რომ მოსამართლებსაც და უძახოთ მათი პოზიციებიც მოვისმინოთ და ერთობლიობაში გადავწყვიტოთ ის, რომ არც კანონი დაერღვას, არც სასამართლო შეექმნას პრობლემა და არც თქვენ შეგექმნათ აღსრულების პრობლემა, რა კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა შეიძლება სასამართლოს მხრიდან, საბჭოს მხრიდან და თქვენი მხრიდან. დიდი მადლობა გაგჩებით, იმიტომ რომ კიდე და ერთი პრობლემა გვაქვს, რომელსაც აყენებს ეს ადვოკატი, გადავადებული იყო ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო სასჯელის აღსრულება, ამასობაში ახლა ისინი გვედავებიან, რომ ეს პერიოდი სანამ ის არ იყო სასჯელახსრულების დაწესებულში, ჩაითვალოს პრობაციის ქვეშ ყოფნა და სასჯელში. ხო, ცოტა რეალურად კონტროლი არ ხორციელდება, იმიტომ რომ თავადვე სასამართლომ განმარტა, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების გამო შეუძლებელია სასჯელის აღსრულება ამ ნაწილში და მაგრამ აი ესეთი საკითხები თუ ჩვენ თუ ჩვენ მოგვეცემა საშუალებად თქვენ პროფესიონალებთან რომ გავიზიაროთ. ეხლა დღესვე იქნებით უზრუნველყოფილი სათანადო მისამართით ელექტრონულით, ყველა პრობლემა ესეთ ჰიპოთეტური კაზუსის სახით შეიძლება წარმოადგინოთ. ჩვენ უზენაეს სასამართლოში უკვე ინტენსიურად მუშაობთ სამეცნიერო საკონსულტაციო საბჭოს ფორმატში, მოყავს ყველა დონის სასამართლოდან, ამიტომ თქვენს მიერ დაყენებულ ჰიპოთეტური კაზუსის შესაბამისად ჩვენ მივხვდებით დონეებს, ანუ
სამართალ წარმოების ეტაპებთან დაკავშირებით და ძალიან მოკლევადებში გპირდებით. ერთი შეხვედრა უკვე გვაქვს 1 აგვისტოს ჩანიშნული, ის შეხება მოწმის დაკითხვის საკითხ, შეიძლება ესეც იყოს, არ ვიცი მე ინფორმაციასაც გაწვდით ამით, მოწმის დაკითხვის წეს შეხება, ასევე შეხება იმ ცვლილებებს, რაც დღეს საპროცესო კანონმდებლობაში ფიქსირდება და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე თანამშრომლობა. ჩვენ დღითი დღე წმუნდებით, რომ ეს ფორმატი უფრო უპრიანია, ძალიან კონსტრუქციული თანამშრომლობა უწყებებს შორის და ეს ბევრ ხიფათს და ზიანს აგვაცილებს თავიდან, ამიტომ მეც უერთდები ჩემ კოლეგებს და ეს იყო ჩვენი ინიციატივა, როდესაც წერილი საბჭოზე გამოვაგზავნები და განსახილველად დავსვი. გარდა ამისა, ხა რომ ჩამოვყალიბდეთ, ესე იგი ჩვენ ამ ფაქტების შესწავლას ვიწყებ და ასევე ჩემი მეორე წინადადებაა ზოგადად ავიღოთ პერიოდი, მე ამას სტატისტიკასთანაც შევთანხმდები, ავიღოთ პერიოდი და გადავამოწმოთ საერთოდ საერთო სასამართლოების სისტემაში სურათელი რომ იყოს ნათელი ჩვენთვის და გადაწყვეტილების გამოტანაც გაგვიიოლდეს ამხრივ, რა პრობლემები არსებობდა ამ საკითხებთან დაკავშირებით განაჩენის დამდგენ სასამართლოებთან მიმართებაში. ასეთ შედეგებს, როდესაც განზოგადება მოხდება, თქვენც გამოგიგზავნით, მე ეს ეზღია და საჯაროა, ჩვენ რამდენჯერმე განვაზოგადეთ უკვე პრობლემები და გარკვეული დაკმაყოფილება მხარეებმაც ამ შემთხვევაში, რადგან თქვენ ხართ წარმოდგენილი და ზოგადად საზოგადოებამაც მიიღო. ერთხელ კიდევ დიდი მადლობა, მე მგონი მეტი კითხვა აქ აღარ არის. დიდი მადლობა და თუ მოგვეწერმა 1 აგვისტოს იმ მოწმის დაკითხვის საკითხთან დაკავშირებით მონაწილეობის მიღების ჩვენც ისეთი მნიშვნელოვანი ვინაიდან ჩვენთან არის ასევე საგამოძიებო დეპარტამენტი, რომელიც ზუსტადაც ამ საკითხებზე იქნება ჩართული და ბუნებრივია ჩვენთვისაც მნიშვნელოვანი იქნება აი ამ თემის მოსაზრება. კი ბატონო, მე გპირდებით, რომ თქვენ ხვალვე გექნებათ ეს ინფორმაცია თავის დღის წესრიგით და უზენაეს სასამართლოში 1 აგვისტოს გეპატიჟებით. მადლობთ. ამას გულისხმობ, ჩაინიშნეთ ხომ? ანუ პირდაპირ გამოუკვეთოთ ახლა რომ ეს სამართლოს აქვს, რომ მე ამან დავა აღარ გამოიწვიოს. ძანეთაბა რომელიც შეიძლება ის იყოს ვისი კურაცი. სამი აგერ წარმოადგენს ხო? მე სტატისტიკაში ჩვენთანაც მივცემ დავალებას, მაგრამ სტატისტიკა არ ნიშნავს, რომ თქვენ არ შეამოწმოთ ეს საკითხი, რაღაც მონიტორინგის ფორმატი, ან როგორი ფორმატი უნდა, მე არ ვიცი. ხო. აი პერიოდის დავასახელოთ, რა პერიოდი ავიღოთ ახლა ამისთვის, რომ იცით მათი წერილზე პასუხი იანვარში გაიგზავნა, ამასაც მივაქციოთ ყურადღება. იანვრის ფაქტებიც მოწმდება, ამ რაც ფაქტები აქვს ჩამოთვლილი იანვრამდე ფაქტები, უფრო სწორად უნდა გადავამოწმოთ, ამიტომ ცოტა იქითხო არ გადავწიოთ. 2014 2015 წელი. ალბათ ჯობია 2014 15 ხო. აა, გასაგებია თქვენ რა კუთხით ცოტ საკითხს, ხო? თუ აქ მართლა კრიმინალთან არის საქმე, ხო არ იყო ეს გასაგებია. ამიტომ ტაქტიკა ვთქვათ. ხო, არა უშავს, მე მაინც განწირული ვარ ამ საქმეებისთვის და ხო. ხო, აი ეგ უნდა მეთქვა ახლა ზუსტად. და ძალიან სწორი ფორმატი იყო, ხა მე არაფერი არ მითხავს, იმიტომ რომ სათქმელი არაფერი არ იყო, ეს ადამიანი მოვიდა ჩვენი საქმის გასაკეთებლადაც მოვიდა, არა მარტო თავისი და უბრალოდ წარმოიდგინეთ ახლა რამდენი განაჩენი გვაქვს მიღებული საქართველოში, სადაც პირობითი მჟავრი დაენიშნა. თუ 8-ზე მეტი არ არის, თუ 8-ზე მეტი არ არის, თუ 8-ზე მეტი არ არის, კატასტროფა, ახლა კატასტროფაა, ყველა დარღვევა, მაგრამ შეიძლება რომ ამას რაღაცა მოუძებნოთ რა. არა, ეს შეგინებულ დანაშაულზე ნაკლებად ჯერა რა. შეგნებულ იმაზე რომ გითხრათ რაღაცა ვიღაცამ. ბატონებო, ჩვენ წინასწარ ვერანაირ დასწრას ვერ გამოვიტანთ. ამიტომ მე ვფიქრობ, არსებობს ჩვენთან შესაბამისი დეპარტამენტი. ხარბატონო ნინო, არსებობს ჩემი წინადადება არის, არსებობს დეპარტამენტი, თუ აქვს ხარისხის მართვა თუ რა ქვია სრულ დასახელება მოხდეს. არა. დისციპლინური ამას პირდაპირ ვერ დაიწყოს, მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ იქ უნდა გამოკვეთილო ხარისხის მართვა.
ჩემი მოსაზრება თუ შეიძლება რომ მე რა გოდიში გოდიში ჩემი წინააღმდეგობა არის ამ საკითხის შესწავლა დაიწყოს ხარისხის მართვა იმიტომ რომ ეს არის უშუალოდ მასზე დამოკიდებული რამდენად დეპარტამენტმა თუ კი იქ გამოიკვეთება გარკვეული დისციპლინური გადაწყვეტები ხარისხის მართვის დეპარტამენტის ან მისი თანამშრომლის მოხსენებითი ბარათის საფუძველზე შეიძლება დაიწყოს მე დისციპლინური დევნა სხვა შემთხვევაში ამას ვერ ვიზამ არა მე ბატონ ვახტანგთან მიმართებაში ვამბობ ამ თემებზე და იქ ხო არ ვიცი თქვენ უნდა გითხრათ გონივრული ვადა რა გჭირდებათ ამ სამუშაო შესრულებისთვის და ისე გამსაზღუროთ ორი კვირა არ ეყოფა არა ამ ფაქტების შემოწმებას ამ ფაქტების შემოწმებას ორკვირიანი ავიღოთ და სტატისტიკა თვითონ რასაც მოითხოვენ თავმჯდომარეები აი იმითი გავნეიტრალდეთ და ვთქვათ რომ ეხლა დიდი სასამართლოს თავმჯდომარეს ბევრი ვადა ჭირდება იქ სადაც არ არის ბევრი გადაწყვეტილებები შედარებით ნაკლები ვადა დაჭირდება შემოშეძლებს დაგვარათ მოკლე ჩემი წინააღმდეგობა იქნება ქალბატონო ჩვენ დავავალოთ ეს უკვე ამ დეპარტამენტში დაეწყოს მუშაობა ჩვენ სადღაც აგვისტოს ანუ პირველ რიცხვებში გვექნება სტომა ჩასატარებელი იმიტომ რომ ალბათ კონკურსები გამოსაცხადებელი გვექნება მე უკვე ამ კონკურსის მერე სექტემბრის კონკურსებთან დაკავშირებით აი მათ მოვისმინოთ ინფორმაცია რა სტადიაში არის მოკლევა და რა პრობლემები არის თუ კი რაიმე შედეგი იქნება ის განვიხილოთ თუ შედეგზე დრო ჭირდება შემდეგში გავაგზავნოთ ეს ვადა ასეთი რომ სადღაც სექტემბრის დასაწყისში ჩვენ ამას აგვისტოს დასაწყისში გამოგვაქვს ისე საბჭოზე საკითხად კი არა ინფორმაცია მოვისმინოთ ტონოსაზე ეს ძალიან მარტივი იყოს. მარტივები გაგიოთ ვიდაბრალდება დოკუმენტურა. დაბრალებით აქ უნდა დავაბრალოთ მე, ჯერ ვერ ავის დაბრალ ბატონ ვახტანგს ქალბატონი და თქვენ ციხახა ილონასთან ერთად თუ თქვენ ხო კარგით თამუნა ალანია და ბატონი ვახტანგი ამ საკითხზე ოპერატიულად რაც შეიძლება მოკლე დროებში ისეთი წინ დახედულებით რომ საბჭოს ხდომას რომ ჩამნიშნავთ 5 დღის ადრე მაინც იყოს დღის წესრიგზე ორიენტირი რომ შეიძლება საჯელ ახსრულებაც იყოს დაინტერესებული არ ვიცი ან მავანი კი ბატონ კიდე არის რაიმე ას პროცედურა რაც დაგვაკლდა ეხლა მე რო არ იყოს რომ არ გითქვამთ და ისეთი ძალიან კარგი, კი ბატონ, კარგი. ჩვენ
გამოვითხრით, ეს არის ფინანსურ ნაწილში მოადგილის გამწესების საკითხი. მე საკითხი დაახლოებით თვეზე და მეტი ხნის წინ დავაყენე, თუმცა მე გაირკვა, რომ ამ საკითხზე არ იყო შეთანხმება ბატონ ლევანთან. ანუ ბატონ ლევანის პოზიცია არ გვაქვს, თორე საბჭოს წევრებთან მე ნამდვილად მახსოვს და საუქმო ჩანაწერთან შეგვიძლია დავადასტურეთ, რომ ამ საკითხზე პოზიციები გამოთქმული იქნება პოზიტიური. ამიტომ ეს თხოვნა არის ჩემი უკვე დამატებით, რომ ამ საკითხზეც ვიქონიოთ მსჯელობა. გისმენთ უკვე თქვენ წერილთან დაკავშირებით, თქვენ დღესაც თქვით, რომ რამოდენიმე საკითხს ასევე ამატებთ და ამაზეც გვინდა თქვენი ინფორმაცია, რომ მერე გადავწყვიტოთ დღის წესრიგში როგორ მოვათავსოთ ეს საკითხები. მადლობთ, გისმენთ ბატონო შოთა. მადლობა, მოგესალმებით ყველას. მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი მოადგილე გიორგი კაკაურიძე, რომელიც უშუალოდ ხელმძღვანელობს ბიუჯეტთან ურთიერთობას და შესყიდვების კუთხით. თუ რამე შეკითხვები გეკნებათ, შეგიძლიათ დაუსვათ. მინდა მოკლე რეზიუმე გავაკეთო, ეს ერთი თვე გავიდა, რაც ჩვენ ახალი მენეჯმენტი შევედით დეპარტამენტში. არ დახვდა სახარბიელო სიტუაცია სამწუხაროდ. ბევრი სიტუაციებია, რომელიც დასალაგებელია. ხარვეზებით მუშაობდა დეპარტამენტი. ამიტომ აქედან გამომდინარე დაისვა საკითხი ამ დანამატების, ანუ უნდა მოვიწვიოთ კვალიფიცირებული კადრები, საკმაოდ ისეთი პრობლემა გვაქვს დიახ დეპარტამენტის თანამშრომლებად. აქ დიდი პრობლემები IT-ის კუთხით. IT-ის კუთხით გვინდა კაი თანამშრომლები მოვიწვიოთ ამ კუთხით, იმიტომ რომ გახარჯვები და ხარჯვითი ნაწილი, დიდი წილი მიაქვს IT-ს. ანუ შესაბამისად ჩვენ უნდა ვიყოთ ინფორმირებული, როგორც თქვენ, ისე ჩვენ ყველანი სადმირის ეს თანხები და მიზნობრიობა ამ თანხების. აქ არის კიდევ საწვავის ლიმიტების კუთხით, ანუ ჩვენ გვინდა ჭერი დავაწესოთ ზოგადად და აი ამ ჭერის ფარგლებში, ანუ 50 ტონა საწვავი და აი ყოველწუთში რო არ მოგმართოთ, ჩვენს ხშირად მოგმართავენ მოსამართლეები, ანუ ჩვენ ვიმოქმედოთ შესაბამისად მომართვის ამ საფუძველზე. დიახ, აქ ჩვენ ჩასწორება გავაკეთეთ კიდე იქ პუნქტში და მერე გაგიმარტოთ. მესამე საკითხი ასიგნებების საკითხი, ანუ აქ ჩვენ დანაზოგი ქონდა 700,000 შრომითი ანაზღაურების კუთხით, ანუ თანხა გრჩება ამ წლის ბოლოს. დიახ. ესე იგი, ქალბატონი თამუნა ამბობს, რომ მათ გადმოგზავნილი ქონდათ წერილში მხოლოდ ერთი საკითხი, ანუ დეპარტამენტის თანამშრომლებზე დანამატის განსაზღვრის საკითხი. დანარჩენ ორ საკითხზე ამბობს, რომ მათ მითხრა დღეს, რომ ეს საკითხები დამატებით არის წარმოდგენილი. კარგი, ეს ზოგადია, მაგრამ აქვე მსჯელობთ, ესე იგი საკითხი კოლეგებისთვის რო იყოს გასაგები, პირველ საკითხზე უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება, რადგან გამოგზავნილია ორი საკითხი, შეგვიძლია ჩავსვათ დღის წესრიგში, დამატებით ან გადავდოთ სხვა დროისთვის. ესეც იქნება პროცედურები, რომელსაც თქვენ გადაწყვეტთ. პირველ საკითხთან დაკავშირებით, ამიტომ დეტალები. ანუ აქ არის ჩვენ იქ მოგცემული გვაქვს ცხრილი, ანუ ჩვენ დანამას ავთხოვლობთ რაღაც უსაზღვროს, ანუ 1250 ლარის ფარგლებში, სადაც დარიცხვით და შემდეგ მოხდება ამის ჩაშლა თვითონ იერარქიის მიხედვით. ანუ აქ ზოგადად მენეჯმენტი არიცხოს ამ დანამას, ანუ არც მე და არც ჩემი მოადგილეები, შემდეგში ვინც იქნება ამ ეტაპზე, ეს არ დგას დღეს წრიში. ანუ ჩვენ რო მოვიყვანოთ ეს კვალიფიცირებული კადრები, ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვჭირდება ზოგადად ეს დანამატები და დანარჩენი დანამატები. ფარგლებშია ეს დანამატები? ჩვენი ბიუჯეტი. დანარჩენი დანამატები აგრეთვე მოტივაცია რო აუმაღლოთ არსებულ თანამშრომლებს, მათაც დავახალისებთ შესაბამისად. ანუ აქ არის ჩაშლა აი მთელ ამ ცხრილში და შეგიძლიათ თქვენ იხილოთ. დიახ. IT-ის კუთხით გვინდა ახალი თანამშრომელი და იურიდიულში გვინდა კვალიფიციური იურისტები, რომელიც დაეხმარება როგორც შესყიდვებს, ისე სასამართლოში დავებს და აი მხარვეზების კუთხით, ხელშეკრულებების კუთხით, რომელიც დაждებიან და შეისწავლიან როგორც მიმდინარე, ისე სამომავლო ხელშეკრულებებს. დიახ. არა, არსებული ვაკანსიებიც აქვს და კი არის რაღაც ვაკანსიები, რომელიც შეიძლება შესაბამისად. ესე იგი აქ არის 9 თანამდებობის პირი ჩამოყალიბებული. და იწება 1250-დან და შემდეგში უკვე მე კი ბატონო ჩაშლა არის შემდეგში, დიახ. ეს ყველა შევსებულია ეს ვაკანსია, ეს ადგილი ყველა. არა, ეს ამჟამად ერთი თავის მოვალეობის შემსრულებელი ყავს ამჟამად იურიდიული სამსახურის უფროსის, რომელიც მოიწვიეთ. აგრეთვე ჩვენ ვაკანსია გვექნება მალე IT-ის კუთხით და IT-ის კუთხით გვინდა კიდე მეორე პუნქტი. და ახშე რამ უფროსი და დანარჩენი, რომელიც არის აი დაგეგმის და ანალიზის სამსახურის შესყიდვების კუთხით, კიდე ვაკანსია გვაქვს, ანუ შესაბამისად მოვა და ანუ ვაკანსიებს ავსებ ძირითადად, თორე არსებულებს ცვლით, არსებულებს არსებული შევცვალეთ მხოლოდ ორი. ხო, ხო,
არსებული შეხედვები არ შეესაბამებოდა იმ დაკავებულ თანამდებობას, ჰქონდა დიდი ხარვეზები და შევცვალეთ. აგრეთვე გვინდა IT-ის კუთხით დაქვეითებას ვაკეთებთ, ჩამოვაქვეითებთ, ალბათ თვითონ თქვა თავისი სურვილით, რომ ესე მოხდება. დანარჩენი კუთხით, აი რაც იქნება შემდგომი ვაკანსიები, რომ აი ჩვენ რომ გქონდეს ეს დამტკიცებული, რომ ესე იგი მოლაპარაკები ვაწარმოოთ კონკრეტულ ორი ეს არის мотиваცია, რომ მოვიდნენ კარგი თანამშრომლები, ხო? ნორმალური ხელფასი იყოს მიმზიდველი და უკვე დასაქმებულისთვის მოემატება ხელფასი. უკვე დასაქმებულსაც მოემატება. ხო. აგრეთვე ჩვენ თანამშრომლებსაც გვინდა დაზღვევა გავაკეთოთ, არსებულ თანამშრომლების დაზღვევა ბიუჯეტიდან და აგრეთვე გვინდა შემდგომში თუ იქნება თანხები, ანუ საერთო სასამართლოს ავტოპარკის ჩანაცვლებაზეც გვინდა, ანუ გვეგიმები გვაქვს, აქ არის გაწერილი, ზოგადად თლიანად დავასკვნით, როგორც მოსამართლეების არ არის ეს მე არ მომხვდა კარგად გურთ, რო არ დავმალოთ, რომ დაზღვეული არ არის, არა. როგორ შეიძლება ეს ასე იყოს, რომ რა საკვირველია? ეს არის გამორჩეული. მოსამართლე ავტომობილი არ არის დაზღვეული, ეს არ შეიძლება ასე. ყოველთვის მიმაჩნია მე რომ ისინი არ იყვნენ დაზღვეულები ამ საკითხებზე. აგრეთვე სერვერი გაქვს გასაძლიერებელი. აი სერვერი მაინტერესებს მე განსაკუთრებით, იქნებ მოვისმინოთ ყველა ამ სერვერის პრობლემაზე, რომ ყველა იყოს საქმის კუთხეში. ბატონო, მან და გვაქვს ჩვენ თანხები დანაზოგში და აი გიორგის მეტყვი რამიდან თუთხოთ მოახსენო. სანაზღაურების მუხში გამოქმილი ეკონომია ჩვენთან როგორც იცით ორი კოდი არის ჩვენი კოდი, დეპარტამენტის კოდი და არის საერთო სასამართლოების კოდი. საერთო სასამართლოების კოდში არის შრომის სანაზღაურების მუხში. ორ კვარტალში, პირველ ორ კვარტალში უკვე 700,000 ლარი. ნუ ეკონომია და რომელსაც ვერ გამოვიყენებს ვერაფერში, იმას ვერ გამოიყენებს, ვერ სახელმწიფო რომ დავიტოვოთ ის ზოგადად რომ ჩავტოვოთ იმ მუხში და უნდა ჩარჩეს იმჯერად ეს ბიუჯეტი აქტა გამომდინარე. ახლა დღის წესრიგში დგას სერვერის გაძლიერება. გვინდა რომ ეს ყველაფერი გავაკეთოთ, იმიტომ რომ ახლა ჩვენი ეხლანდელი IT-ის ინფორმაციით ამ წლის ბოლომდე გვაქვს რესურსი, რომ ის ინფორმაცია, რაც ზოგადად უნდა შეინახოს ევრომა ამ წლის ბოლომდე შევინახოს. ამის შემდგომ შესაძლოა შეგვექნას პრობლემები. წინასწარ რაღაცა დაახლოებით ინფორმაცია რომ მოგვსა და ეს არის დელტა კომისგან მოწანილი ინფორმაცია, ხოლმე არის დაახლოებით 620,000 ლარის ღირებულების არის თვითონ ეს სერვერის გაძლიერება. ნუ დღეს კიდე დავალებული აქვს რომ ყოველ გაძლიერება დაახლოებით 4-5 წელს. 4-5 წელს რესურსი როგორც მეუბნებია. ეს დავალებული აქვს და მიმდინარეობს კიდე ბაზრის ყველა მიმდინარეობს არა ეხლა რამე რომ დაიმართოს არა გქონდა თუმცა ინფორმაციულად და ეხლა მიმდინარეობს ბაზრის ყველა კიდე ეს არ არის საბოლოო თანხა ამ შესაძლოა დაიწიოს იმიტომ რომ მარტო ერთ კომპანიას ვერ დავძგები და ვერ დავყვობეთ მიმდინარეობს რამოდენიმე კომპანიასთან კიდე ახლა რომ ბაზრის კვლევა. და გამომდინარე ამას შემდგომში კიდე დავაზუსტებ. ამაზე გიოდით. დიახ. დიახ. კიბოთ. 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 ეს 620,000 დაახლოებით. არა, ჩვენი თანხაა. ეგ ჩვენი თანხაა. ჩვენ იმ თანხის მიმართვა შეგვიძლია. ეს დამტკიცებულია. ეს დამტკიცებულია წლის და იმ ამის გარდა. არის საუბარი. დიახ, კი. არა, ჯამში ორი. ეს თალკე ვერ გეტყვი. თალკე. კი ბატონო, ამის თქმა იოლია. თუ ძირითადი რა თქმა უნდა მოსამართლეს, ძირითადი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კი, პრობლემა არა. შესაბამისად ორი ხარისა ვაკანსი როგორც მოსამართლე თუ მოსამართლე შესაბამისად ნიშნავს. ჩვენ ამას ხოულობთ წლის ბოლომდე.
და წლის ბოლომდე და მომავალ წელს ჩვენ ვაპირებთ ეს უნდა გაიზარდოს ხელფასები სახალხო სასამართლო დონემდე მაინც მივიდეს სტაფის ხელფასები ძალიან დაბალია დიახ არა წამყვანი ანუ იქ ჩვენ ვაკეთებთ ამ კულევას და შემდეგ მოგაწოდებთ ინფორმაციას და ძალიან დაბალია ხელფასები და თუ დანამატები ვერ გიყულება მე რა მაინტერესებს ეხლა საქმის წარმოების სამართლოს უფროს თვეში უწევს 3200 ლარის დარიცხვა ხო ამ შემთხვევაში ახლობით მოსამართლის ხელფასამდე შეიძლება ვიფიქროთ ამაზე რომ ეს ადის აქიმ სამსახურში დიდი პასუხისმგებლობა აქვს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ჩვენ არ ხალხობენ მე რასო ვიცი ფაქტიურად ეს უთანადგდება მოსამართლის ხელფასმეთქი ხედა რაღაც ანუ ეს ერჯერადი საქმიანობა იქნება მე ეს მაინტერესებს სად არის აქ ვაკანსია და ანუ სათქდება კადრის მოზიდვა და სათქავს არსებული კადრი. კი ბატონო, გიპასუხო, რა პრობლემა? პროექტის მიხედვით უბრალოდ დღეს ვინც ხავს მოვალეობის შემსრულებელი, მას უწევს საკმაოდ დიდი სამუშაოს გაწევა. ვინაიდან რადგან თითქმის მარტო არის, თითქმის მარტო ძალიან ბევრი ინფორმაცია საკეთებს. აქედან გამომდინარე ამ პერიოდისთვის თანამ მას დაინიშნება შესაბამის კვალიფიციური კადრი გეტყვით. შესაბამის კვალიფიციური კადრი მას მიეცემა ეს თანხა, მაგრამ როგორც კი გადანაწილდება კვალიფიციური კადრი ეყოლება, შემდგომ უკვე მას აღარ მიეცემა 3200, მიეცემა 2500 დარიცხვით. როგორც ამ დანამატის დანამატის ჩვენ პრემიერში დავწერთ. რაც შეეხება ინფორმაციისა და ასე შემდგომ აი ამ სამმართველოს არ ჩვენ გადავწყვეტთ ჩვენ ის ჩვენამდე ანუ ჩვენ მომიხსენთ თავში რომ მოგახსენეთ რომ კვალიფიკაციის ნაკლებობა იყო უნდა ჩვენ ბაზრის კვლევას ჩავატარეთ და ზოგადად ინფორმატიზაციისა და კავშირგაბმულობის სამართლოს ამას მომდევნოთაც პროექტის შესაბამისად 3200 განსაზღვრება, იმიტომ რომ ეს არის საკმაოდ ისეთი აი ეს სამსახური გასაგებია, ჩვენს პრობლემა გვაქვს უზენაეში, იმიტომ რომ ანაზღაურებაზე იქაც პრობლემა, არავინ არ მოდის კვალიფიციური დაბალ ანაზღაურებაზე, ეს ხალხი არის სხვა სტანდარტებზე და ამიტომ მოთხოვნა ადია და ძალიან ზვირად ღირებული ჩანს თითქოს, მაგრამ სულაც არ არის ასე იმ გამოწვევებზე, რაც ჩვენ გვაქვს. ჩვენ დიდი პროექტები უნდა გავაკეთოთ შემდგომისთვის, ამიტომ თანხები აუცილებლად გვჭირდება. მე ვიყავ სახალხო სასამართლოში, ნახე იქაურობა, აი გული შემიძღონდა რომ ნახე. ძალიან დაწვირთულია სასამართლო. ადგილი აღარ არის ყველა რომ დადონ საქმეებში. თუ არ გავაფართოვეთ რა ვიცი, კოლაფს მივიღებთ იქ, აი უახლოეს წლებში 1-2 წლის ეს ბოდიშვით არ დაჭირდება მოსამართლეების ზიან ორორად საქმეები რა ვიცი სად რა თვითონაც არისია სადღაც 80-მდე კი ბატონო აი რეორგანიზაციას ფიქრობთ რომ არეულია სამართლეები აი აქ ხა თქვენ მე საქმის წარმოების ორგანიზაციული უზრუნყოფში სამართლოში არის იურიდიული არის კანცელარია არის კადრები ეს არსად არ არის, ასე სამივე ერთად რო იყოს. ანუ დავაცალკევთ. არა, არა, პასუხისმგებლობები ხა ჩვენ ძლივს ვიპოვეთ ისეთი თანამშრომელი, რომელიც იქნება კადრები კარგად იცის ხო ვერ კი საფუძა შეთანხმებით. ჩვენ სასახად ყველაფერს ვაპირებთ თქვენთან შეთანხმებით. არა, ეს კითხვა არის, მე კითხვა რა და თქონდა, ახლა მე გავიმარტა, აქ უბრალოდ სამუშაოს მოცულობა მოიმატა რა თქმა უნდა, შტატი იგივე დარჩა, მაგრამ თუ 6 საათზე მთავრდებოდა ახლა სიტუაციიდან გამომდინარე, მათ ესე თქო სამუშაოდ რო ესე თქო გაეზარდა და შესაბამისად ამ დანამატის ლოგიკა ამაში დევს. მე ამას მომადგენლად ვეთანხმები ამ შემთხვევაში. და საკმაოდ გაეზარდა და საკმაოდ მანქანის გადანაწილებები ჩვენ მუშაობთ. გაგითხრათ რომ ყველაფერი შეთანხმდება საბჭოს ხდომაზე, აქ არ იქნება ინდივიდუალური და გაუგებარი გაწყვეტილებები მისაღები, თქვენ იქნებით ასევე თანამონაწილე ამ პროცესებისა და ძალიან კარგია რომ ეს სტანდარტი მე მგონი დაინერგება. პირველად გვინდა ჩვენ ეს ყველაფერი გავაკეთოთ. ასევე აი ბატონმა ბადრიმ ყურადღება გამახვილა ამ ინფორმაციასაც მოგაწვით ჩვენ შენობაზე, საქალაქო სასამართლოს შენობაზე, ასევე ისე ვფიქრობთ, ანუ გაფართოებაზე და ასე შემდეგ. ეკონომიკის სამინისტროსთან ჯერ არ გვაქვს საიმედო პასუხი, თუმცა ბატონი ბადრის და ბატონი გიორგის ინიციატივით დაიწყო უკვე სხვა აქტივობები, სხვა ტერიტორიების მოძიება, იქნებ შესაძლებელი გახდეს, რომ როგორღაც გაფართოვდეს
შენობის ნაწილში, ანუ დაიწყოთ ახალი მშენებლობა, სხვანაირად ჩვენ ხვალზე შეიძლება კატასტროფა მივიღოთ საქალაქო სასამართლოში. შენობისკენ, იმიტომ რომ შენობა ჩვენ ეკონომიკას ოთხოვეთ, რომ იქნებ შენობა მოგცეთ, ამაზე ვერ მივიღეთ პოზიტიური პასუხი. სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიაზე მიწისნაკვეთებზე ინტენსიურად მუშაობთ ეკონომიკის სამინისტროსთან, მაგრამ იქაც ისეთი ჩახლართულია, რომ თვითონ ვერ იგებენ ვერაფერს, არათუ ჩვენ გავიგოთ, იმიტომ რომ არის გვერდზე ნაწილზე საუბარი, სადაც ისეთი საკომუნიკაციო ქსელებია, რომ იქ შეუძლებელი გახდება ალბათ ახალი მშენებლობის დაწყება. არის პოლის ტერიტორიაზე გვაქვს ერთი მიწა და აი არის ერთი საკითხი, კი, სასამართლოს გვერდზე, აი სასამართლოს, კი ბატონო, შეიძლება მარჯვენა მხარეზე, აი ხარჯ კომუნიკაცია, რომელიც მანდ არ შეიძლება, დიდი გადის და კოლექტორები გადის, სანიაღურები დიდი, მაგას ხელს ვერ მოკლი, აი ბოლოში ჩვენ წინ ბოლოში წინ აი სკვერის ხარჯზე შეგვიძლია გამოვიდეთ, აი გიაბრაზდათ ეგრო წოდებული, გამოვიდეთ წინ, აი ხო, აი ეგო აქ ეხა არა პროექტში ლამაზად რო გავაკეთოთ, არა იგივე ფასადური, იგივე სტილი იქნება, იგივე სტილით გავაკეთოთ, მანდარა არა გვაქვს სხვა რესურსი, მაშინ სკოლის ადგილა თავიდროს და უკარო გაეკეთებინა თლია ჰანდის არა ის უნდა დავა მე სამიაგურეს შანსი არა ძალიან დიდი სამუშაო ის კონსტრუქცია თლია ლიანად არის ჯუჟის კონსტრუქცია არ კლარია აი სკოლის ადგილას რო გავაკეთე მეორე პრობლემა ხარჯები გაიქცა ანუ სტაფი ის უნდა გადავიდეს მანდატურები უნდა ავიყვანოს ფიქსირო თუ პოზიცია დავაფიქსიროთ ბატონ ლევანი ეხლაც არ არის და რა ვქნათ არ ვიცი ხო ქორუმი მაინც აი დანამატების ხელფასის განსაზღვრა კი კი პლის ბოლომდე ბატონო გოჩა რამდენჯერ განმარტეთ ხო შემდეგ მოვართ უკვე რეორგანიზაციის კუთხით, რომ უკვე შემდეგ უკვე ბიუჯეტს მოვთხოვთ ფულს. ჩვენთვის არ გვინდა, ჩვენთვის არ გვინდა ჩვენ ინსპექციული უფლება მივცემთ თუ არა, ზოგადად ეს კანონში წეწერია, პირდაპირ შეგვიძლია, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს მაგასის მაის დაყენება. ფორმატია, იმიტომ რომ ჩვენ ვერ აკრძალავდით, მათ ბიუჯეტი ქონდა და შეეძლოთ გამოეყენებინა. არა, დამანა მიიღებაზე ჩვენ შეგვიძლია. არა არა დამაგრებით, არა გეუბნებით, მაგრამ არ დაგამაგრებით. მაგას არ გეუბნებით. უბრალოდ გეუბნებით. ხო, იმიტომ არა, ამიტომ. ჰა. ეგ არა, არ არის პრობლემა. ქვენ ხელფასზე არ არის, ვირა თანამდებობაზე ამბობდით? რიგი მოსამართლე 4000 ლარი. შეთანხმებული, ამიტომ თქვენ გააქვთ პოლიტიკის სწორად წარმოების. აღშფოთდეთ, დიახ, აღშფოთდეთ კიდევ ერთხელ აღშფოთდეთ. მოდის ვიხდით რა, ჩვენი თანამშრომლები 1025 ლარზე ერთსახურებიან ყველას აბსოლუტურად. ცოტა რთულია ჩვენი თანამშრომლები. კი, არა, თქვენ თანამშრომლებს რომ დაბალი ხელფასი აქვს ეს თანხა. და ერთსახურებიან 1700 ადამიანს და 1700 ადამიანი, 5 ადამიანი ის კონკრეტული საქმისთვის ცოტა რთულია. ბევრი არა საკვირველია. ბატონო კარგი, აღარ გვინდა ახლა, აქ ხოვერ გადავწყვეტ კაცონ. ერთი წუთით, ეხლა მაშინ იმ ორ საკითხთან დაკავშირებით, საწვავი და კიდევ რა ბძანეთ დროზე? საწვავი და აი ეს
ასიგნებებთან დაკავშირებით. ამ თუ დატოვეთ იუსტიციის საბჭოში გარმარტებები და მომავალ შხდომაზე საკითხებიც უნდა გადავწყვიტოთ. დიდი მადლობა, ეს არის ბატონი ლევანი, რა განა. გამოვიტან სამომავლო დაზღვევის საკითხი, ავტომობილები დავაზღვიოთ, გონი კარგი იქნება ეს შემდეგში. კი ბატონო. აგრეთვე ავტოპარკის ჩანაცვლება გვინდა. ჩვენ ყავს იქ ნოლსემები, ნივები, რომელიც შენახვას გვიჯდება 2000-2500 ლარი. უფრო ძვირი. ამიტომ ეს მანქანები მოვიშოროთ და შესაბამისად ეკონომიური ახალი მანქანები ვიყიდოთ დაურიგოთ მოსავალს. ბევრი რამე მართალი. საკურიერო, ანუ ეს არის 5-3 ორიგეო მანქანები და საუბარია. გეთანხმებით. ხო, სირცხვილია ახლა ნოლსემებით უძრავ. კი. 2000 გავასურათები კიდევაში. რა გარახი. ისა ერთი საკითხი მაქვს, სანამდე წავიდოდი ბატონები, თუ შეიძლება ბატონებსაც ერთი საკითხი მაქვს. ესე იგი, გარკვეული სასამართლოს თავმჯდომარეები ითხოვენ შტატების ხო, მაგრამ ეს შეხვედრებაში კითხვები და დეპარტამენტებში მე რომ გადაწყვეტილება მიიღეს. წინწრებად გეტყვით, თქვენ იძახით სამი თანამშრომელი ბათუმში, ერთი სენაკში და ერთი რუსთავში. კი, ჩვენ გვაქვს მაგის თანხები, რესურსები, ასე რომ ჩვენ გასაგებია ეს განახორციელება. ხო, ვაკანსია. არა, მე რესურსი თუ არ არის, მაშინ ვაკანსიას ვერ გამოვაცხადებ და რომ ვიუჯელო, მაინტერესებს არ რესურსი, ფინანსური რესურსი, გასაგებია. რესურსი არის, შეგიძლიათ. და ვაგზელებთ შემდეგ საკითხს. ესე იგი, მადლობთ თავისუფლად. ნებისმიერ საკითხს შეგიძლიათ მოგუმართოთ, მოგწეროთ და ყველაზე პასუხი გექნება. დიდი მადლობა. შემდეგი საკითხი, ესე იგი, ბოლო საკითხი ბატონო კახა გისმენთ? კი, მთავრდება. არ მთავრდება, არა, სამწუხარო. ესე იგი. მადლობთ კარგად. აი ახლა ზვიადაძის განცხადება გამიხილოთ. გეტყვით ახლა. ბატონებო, მეექვსე საკითხი დღეს ეს რიგის არის, ეს ფორმალური მხარე არის. ეს არის ოზურგეთის რაიონული სასამართლოს მოსამართლე გიორგი ზვიადაძის საკითხი, რომელიც მიბრინებული იყო თავის დროზე ზესტაფონის რაიონის სასამართლოში, ის დაბრუნდა თავის სასამართლოში და შესაბამისად ითხოვს ბინის ქირას. არსებობს აქვე აქ გადაწყვეტილების პროექტი არის, წარმოგიდგენთ, რომ 2014-20 ამის გადაწყვეტილების მე-15 პუნქტს დაემატოს შემდეგი შინაარსის ბ-ქვე პუნქტი. ოზურგეთის რაიონის სასამართლოს მოსამართლე გიორგი ზვიადაძე, ანუ სიაში შევიდეს ეს პიროვნებას მიეცეს მას ბინის ქირას. კი ბატონო, არა, ხა ბატონო, ეს არის ბინის ქირა, რომელიც მიმლინებულ დაუმთავრდა და წავიდა. ეხლა რაც შეეხება შტატების დამონტებას, ამასთან დაკავშირებით მე გეტყვით, ეხლა ეს არის განვიხილოთ ესე თქვა რიგითობით, ბათუმის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარის წერილი არის, რომ მას რეალურად ყავს 11 მოსამართლე და 8 თანაშემწე და ითხოვს თუ ხო 800 არჩან სახის დედარი ხო არ არის აი ამის არ იკითხება საერთოდ ეს დასკანერებული ხო და მე მგონი ითხოვს ერთი თომის ძიმის დამატებას ხო საქალაქო სასამართლოში აქამდე იყო 10 მოსამართლე ახორციელებდა უფლება მოსილებას. შესაბამისად, ხა ეკა ჯინჭოვაშვილი ვინაიდან დაბრუნდა, გახდა 11 მოსამართლე. შტატით ვინაიდან 11-ია გათვალისწინებული, შესაბამისად თანაშემწე საშტატორი რაოდენობა 11-ია, მაგრამ აქამდე ერთ-ერთი თანაშემწე სამხალბუტენი ეკა დაბრუნდებოდა. ერთ-ერთი თანაშემწე დაკითხებული ქონდა სტომის ძვინის ფუნქციები და ასე ვთქვათ, ამის ხარჯზე კიდე ოქობულეთიდან ერთი სტომის ძვინით ეხმარებოდა და ამის ხარჯზე ყველა მოსამართლეს ყავდა თანაშემწე და სტომის ძვინი. ახლა სასამართლოს თავმჯდომარე ითხოვს, ვინაიდან არის 11 მოსამართლე და 11 თანაშემწე, აუცილებლად იმ დიდი დაკვირვებიდან გამომდინარე, რაც ბათუმის საქალაქო სასამართლოს აქვს, კერძოდ ერთ მოსამართლეს 250 საქმე აწერია საშუალოდ, ანუ მასაც სავადო ძალიან დიდი დატვირთვა, ანუ ყველა თანაბრად არის დატვირთული. აი ამ დატვირთვიდან გამომდინარე, როგორც საქალაქო სასამართლოს, რომ ყველა მოსამართლეს იმ პრინციპით ვიმოქმედოთ, რომ ყველა მოსამართლეს ყავს თანაშემწე სტომის ძვინი, იქნებ ამ ასე ვთქვათ, ამ პრინციპით
ანუ მოსამართლეების რაოდენობას გაუთავდეთ სხვების ლიდერის რაოდენობა, ამაში ბუნებრივია. ეს ისიც კი ბატონო, წინადადების სამი სამი ბატონებო, მე თავაზობთ რომ ბათუმის საქალაქო სასამართლოს დატვირთვი და გამომდინარე და მე ამ დატვირთვაზე მე შემდგომში მოგახსენებთ მოუვალს თომაზე რომ დატვირთვა რეალურად არსებობს. დაუმატოთ სამი თომის დივანი და გაუთანაბრდეს მოსამართლეებისა და თომის ზვინის და თანაშემწების რაოდენობა ერთმანეთს და სამი საშტატო ერთეული ვახტან სამი საშტატო ერთეული თომის ზვინი დაემატოს ბათუმის საქალაქო სასამართლოს. ეხლა შემდეგი საკითხი მე ამ საკითხთან დაკავშირებით ესე ვთქვათ, შემოსული არის სენაკის რაიონული სასამართლოს თავმჯდომარის განცხადება, რომ დაემატოს ერთი საშტატო ერთეული დამლაგებელი. მე არა, მე მგონი ყავს, თუ არ ვშთები, ერთი დამლაგებელი ყავს და ერთი კიდევ დაემატოს. შენობა არის ორსართულიანი, საკმაოდ დიდი შენობა და ერთი ადამიანი ფიზიკურად უბრალოდ ძალიან დიდ წლების განმავლობაში, ნუ უკვე სამი წელი ასეთ ძალიან გვიჭირს ერთ შენარჩუნება კადრის და თან ეს ადამიანი ხა სამი წელს განმავლობაში შვებულების გარეშე მუშაობს, იმიტომ რომ ვერ გადის არქიტექტურა. და ძალიან დიდი შენობა არისო და ამ სამი წელს განმავლობაში არც ორსართულიანი შენობა არისო. მე და ერთი დამოკიდებული დამატება სითხოს, ვინაიდან ეხლა ვეღარ უთხრა უარი თავმჯდომარემ გაუშვებულებაში, დია და ფაქტობრივად თანამშრომლები თვითონ არა შვებულების ვიცი როგორ არის, მაგრამ ყველა შვებულება უნდა მიცეთ იმ ადამიანს, ეს სასამართლოა, ის ხო არ არის ახლა არქივი? როგორ შეიძლება აქ ასე ამ საკითხის გადაწყვეტა? რა ვიცი, ეს ხო არ არის დიდი შენობა, ამასაც არ ვიცით, რომ ძალიან ჭირს კადრი შენახლება დიდი შენობის პირობებშია და ხო არის შესაძლებელი. ბატონო, არა, მე ხარბატონო, ეს საკითხი უბრალოდ მე რო ვიკითხე დამლაგებლის ესე ვთქვათ შვებულებაში გასაერთო შემთხვევაში დამატებით თუ შეიძლება ყვანა, ხო მე ზუსტად მაგიდან გამოდივარ, სამი წელი რო არ გაუშვეს ადამიანის შვებულებაში რაღაც უნდა ექნათ ამ ადამიანისთვის, ანუ თავის დროზე მოემართა თავმჯდომარეს რომ დამიმატეთ სტატი, უბრალოდ მე იმ ადამიანის ინტერესზე გამოვდივარ და არა ის რომ სტატია რომ დაემატოთ. მესმის, ამიტომ ეხლა დროულად გამოვასწოროთ, რომ სამი წლის შვებულებაც უნდა მიიღოს იმ ადამიანმა და ჩამნაცვლებელიც უნდა იყოს. ეს როგორ შეიძლება სასამართლოში ხდებოდეს, კაცო? ადამიანი ჯერ ისეც ნაკლები ანაზღაურებით შრომობს და შვებულების უფლებასაც არ აძლევდე. ბატონო, მიღებულია განაცხადება. ეხლა რუსთავის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარის წერილი არის, ის მას აქვს შესაბამისი სტატისტიკა მოყვანილი, შეგიძლია დაეცნოთ და ითქოს რომ მას დაემატოს ერთი მაგისტრის სტატი, მაგისტრებს უხსენებათ, იხილავს უდაო წარმოების საქმეებს და საქმის ისი აქვე კითხვა, ეს სადა და სად არის, ყველგან არის თუ გითხა? მხოლოდ მხოლოდ თბილისში არის. როგორ იმატებს მაშინ? თბილისში არის მაგისტრის სტატი, ანუ მაგისტრის პრაქტიკა საერთო სამართლოს სისტემაში არსებობს, მაგრამ დატვირთვი და გამომდინარე მხოლოდ მხოლოდ ხო? მხოლოდ მხოლოდ თბილისში იყო ეს სტატი. პრაქტიკარითი არსებობს, მე მართლა არ ვიცი რა აქტია. არა, საბჭოს გადაწყვეტილება იქნება წარმოგვიდგინოთ, სადაც ჩანაწერით იქნება პასუხი გაცემული, რომ შეიძლება რუსთავმაც დაიმატოს და მერე ვიმსჯელოთ იმაზე დაიმატოს თუ არა. ზუსტად მე საბატონო მაგის შემოთევაზე რომ მინდა, მე არ ვარ ეხლა
მომხრე რომ ეს საკითხი დღეს გადაწყდეს სამწევ სტომაზე. მე გადაწყვეტილება რატო ვერ მოვიძიეთ? რა სადარი პრობლემა? მე ვერ ხვდები რომ დროულად მივიღოთ რეაგირებები გავაკეთოთ. მე ჩემთვის ალბათ უფრო რეალური იქნება რომ წარმოდგენილი იქნეს თვითონ სასამართლოს თავმჯდომარე და მან დაასაბუთოს, იმიტომ რომ ეს არ ხდება არცეთ სასამართლოს თავმჯდომარეს გარდა თბილისის საჭიროების ეს თავიზოზე ყაპროვირებული, ვიცით რომ ბათუმი, ქუთაისი, გორი არანაკლები დატვირთვით არის ვიდრე რუსთავი. და ბატონო კახა, კიდევ ერთხელ გავიგე და სწორი აბსოლუტურად თქვენი მოტივაცია, მაგრამ მე მინდა აქტი, რომელსაც წავიკითხავთ და თავმჯდომარის პასუხთან ერთად გვექნება ჩვენი პასუხი. როგორ შეიძლება მიიღოთ გადაწყვეტილება რომ დაასაბუთოს რუსთავმა, რომ მას აქვს ამის საჭიროება? რეგულაცია რა არის, ამას კითხულობ. არა, არა, მე თავმჯდომარე კითხულობ სამართლებრივი საფუძველი რა არის. და ამ წერილში მარტო ეს წერია, თუ დასაბუთებული აქვს? დასაბუთება აქვს, მაგრამ დასაბუთების ერთ-ერთი არგუმენტი არის, ხნებატონი, რომ პიროვნება არის დასული დეკრეტულ შემოულებაში. აი ეს რომ გამოვა დეკრეტულ შემოულებიდან, ეს სტატია უნდა გავაუქმოთ მე, როგორ იქნება? მე ეს კითხვები. მოსამართლე როარი გასული დეკრეტულ შემოულებაში და პრობლემები მაქვს, ამიტომ დამიმატეთო და რო გამოვა დეკრეტულ შემოულებიდან, მე რა უყოთ ამ სტატიას? ხარბატონო, ამიტომ არის საჭირო შესაბამისი დასაბუთება და საჭიროების წარმოდგენა თვითონ თავმჯდომარის მიერ. აქ არის მოყვანილი ეს რა ქვია, ციფრები, რომელთან დაკავშირებითაც მე პირადად გამაჩნია გარკვეული კითხვები. აი ამ კითხვებზე პასუხის გაცემის მერე უნდა მივიღოთ ჩვენ გადაწყვეტილება. ამიტომ კარგი იქნება თუ თავმჯდომარე მოვა, გვეთყვის რა ხდება, იმ შემთხვევაში თუ კი ჩვენ კითხვას დაუსვა პასუხი იქნება მივიღოთ გადაწყვეტილებას, თუ არა და სხვა შემთხვევაში ვერ მივიღებთ. აი ეს არის. როგორც აი ხა მივხვდი აქ საუბარია რომ სამოქალაქოდან სისხლში გადავიყვანოთ ერთი მოსამართლეო და სამოქალაქოს დაუმატოთ მაგისტრი. აი ესა, ხო, ეს არის მარტივად რა. ესა სამოქალაქო კი ერთ-ერთი დამატებითი, ხო, ამიტომაც პრობლემა მაინც დაურჩება, იმიტომ რომ რუს დიდი რაიონია, საქმეთა წარმოება დიდია და მაგიტომ ალატინა რო დაავალოს, რა ვიცი, ახაც ხო მოამრავია, სხვა სუავალი არა? ხო. ამიტომ ერთი აპრიორი ვთქვა, რომ მომავალ უახლოეს ხდომაზე ისეც პარეღა მოგვეწვია, რატო დავკარგეთ დრო? კაც გვეთქვა, რომ მოემზადე და მოდი, რას ვკარგავ დროს? ანუ მომზადებული მოვიდეს, ეს არის გადაწყვეტილება მაშინ ამ საკითხზე, უგზავნით ჩვენ წერილობით თავმჯდომარეს პოზიციას, რომ დაიწყო თქვენი საკითხის განხილვა, გთხოვთ მოამზადოთ დასაბუთებული პოზიციები და მომზადდეთ შემდეგ საბჭოს ხდომაზე. მისაღებია, ხო? კი ბატონო. ხო, აი რომ ეს გადაწყვეტილება იქნას მიღებული, ეს პროცედურები დავიცვათ.
ბატონო გოჩა, თქვენ როგორ ჩამოყალიბდებით რა უკნა საკითხთან დაკავშირებით? მსჯელობთ ხომ? საგამოსტოდი ახ. კი, ვახტანგს არა აქვს პრეტენზია და კითხვები თუ აქვს ვინმეს, კი ბატონო. კი ბატონო. დიპლომებზე ჩამოვყალიბდით, ჩამო განმარტეთ ბატონო გოჩა და ჩამოვყალიბდეთ, ახლა თუ არ განმარტავთ, ვერასდროს ვერ ჩამოვყალიბდებით. საკითხი უნდა განვიხილოთ. კი ბატონო, ამიტომ ამბობ, დაიწყეთ ბატონო გოჩა, საკითხი დააყენეთ. პირველი საკითხი შეთანხმებულია განათლების ამ ევას. ქალბატონო ევა, პირველ საკითხთანა გაქვთ პოზიცია? ერთი წუთი. რომელი დოკუმენტი? ამიტომ შევთანხმდეთ, ამიტომ განხილვა იწყება, ითვლება თუ არა ტესტებისა და კაზუსის მომზადება პედაგოგიურ საქმიანობა და ამავდროულად რომ უნდა გადავწყვიტოთ თანაზღაურების საკითხი. ეს არის პრობლემა. მე სწორად გავაკეთოთ, მე ამას ვითხოვ, პოზიციები წარმოადგენთ და მივიღოთ სწორი გადაწყვეტილება. აქ სხვა სირთული არ არის. მე მგონია, რომ პედაგოგიური საქმიანობა თვითონ სიტყვას მიანიშნებს და რა ვიცი, შეიძლება ბევრს კონდეს განსხვავებული აზრი, ნიშნავს ცოდნის გადაცემას და მსმენელებთან, ხო, ცოდნის გადაცემა ეს შეიძლება იყოს პედაგოგიური საქმიანობა და არი კიდევაც, ეს შეიძლება იყოს ხო გეთ მაგრამ ის თქვენი სტუდენტებისთვის ადგენთ ქენი სტუდენტებისთვის ადგენ. ანუ რა კი მარტივად რომ მიუდგეთ საკითხს, ვინაიდან სტაჟირებას ეს მსმენელები შედა თქვა მსმენელების პროცესში, როდესაც ვარ და გადიან სტაჟირებას საქალაქო სასამართლოში, ჩვენ ფაქტიურად ვახორციელებთ იქ, მაინც ეძლევათ, ვიცით რომ სკოლა დანამატი სახით ურიცხავს ამ პედაგოგ ამ მენტორ მოსამართლეს. საბჭო სკოლა აძლევს. ჭირდება გონება, ჭირდება დრო, ჭირდება რა თავარია. პასუხისგებლობა, მე იქიცით როგორ ხდება ეს მოტანილი ტესტები, როდესაც თვითონვე უთითებს შემდგენი მის სირთულეების დონეზე, მე კომისია დგება კიდე, რომელიც ამ ტესტებს გადასინჯავს, იმიტომ რომ ტესტი ხარვეზიანი არ შეიძლება წარედგინოს შემსრულებელს. ამიტომ ამასაც თავის პროცედურები გააჩნია და ეხლა ჩვენ იმ დონეზე რომ ვიქნებით, რომ ვერ განცვასოთ ეს დონეები. ბატონი გოჩას წინადადება რომ ეს ჩავწეროთ სამეცნიერო პედაგოგიურ საქმიანობა და გავაკეთოთ თანაზღაურება, ამ წინადადებას უყაროთ კენჭი მაშინ. ერთი წუთი. ბატონო გოჩა, ერთი კითხვა მოს თქვენთან. რა პრობლემა არის?
თქმა რომ გავაკეთოთ რომ ეს ტესტირების სერტიფიკაციის საკითხი ამ ეტაპს არ შეეხება თქვათ გავაკეთოთ რაღაცა აბაბზანეთ ვინ შეგვიდგენს მერე ტესტერ რადგან კომისიაშიც იქნებიან მერე და აირევა ესე ვაიმე და ამიტომ კითხულობ მერე გოჩა რო ვერ გააკეთებს კომისიამ რა უნდა განიხილოს კაცო ნუ გადამრიეთ რო არ გაკეთება ტესტი რაზე ინერვიულოს კომისია მერე მინახავს არც ეს უწყებაში ტესტირება სადაც ტესტის შემდგენი არ იღებს მომსახურების საფასურს ეს არის გამორიცხული აქ არის პრობლემა იმასთან დაკავშირებით როგორ დავარეგულოთ ეს საკითხი იქნება სამეცნიერო პედაგოგიური მოღვაწეობა და დავთქვათ ეს ამ პოზიციაზე მიიღოთ გაწყვეტილება კი და არ მოსამა რაც ქვია რაც არის ის პრემიას ვერ მიცემ კაცო ეს განსაზღვრულია უკვე კახა ამას მე გამოითხოვენ და მოყვება ერთი ამბავი ამას აი ეს უნდა დავაზ ეს გამჭვირვალია ეს ხარჯი და უნდა გავცეთ მე და ამაზე დადგება უამრავი კითხვა გასაკვირველია ხო, აჩენ სხვა ვარიანტი. სამათი. ვაიმე. ესე იგი, ერთი, ანუ დათქმასაც ვაკეთებთ, რომ იცოდეთ აქ რომ ამ ეტაპზე ამ რესურსით ვატარებთ, ანუ სერტიფიცირებას არ მოვითხოვთ და მომდევნოზე უკვე დათქმას გავაკეთებთ, იმიტომ კრიტიკას ვერ უძლებთ ნამდვილად. დათქმა იქნება სამეცნიერო პედაგოგიურ მოღვაწეობას ჩაითვლება და ანაზღაურება რაც არის ის თან უყაროთ კენჭი ამ წინადადებას. ბატონო ლევანს კენჭის ყრა, ბატონო კახა. უყარეთ ხო? კარგია, მიღებულია. ლოვანდა იქნებ ვიფიქროთ. საქმის განაწილების წესზე კოლეგებო, იქნებ ვიფიქროთ. ხომ არ არის აქ ერთი წინადადება რაც მე მაქვს რომ ის რომ განაწილების წესი რომელიც რიგით არის და რომელიც კანონშია ჩაწერილი იყოს ასე განმარტებული ისე როგორც გამონაკლისებს თავმჯდომარეები თვითონ ადგენენ განმარტება გაკეთებული რომ ორ თვის და ორი თვის თავზე ანუ როცა უფლებამოსილების გასვლამდე დარჩა ორი თვე შეიძლება სამი თვე არ ვიცი გაჩერდეს ანუ ამოღებულ იქნეს რიგითობიდან იმ დადგენილი და დაწერილი და დასაბუთებული მიზეზით რომ მას უმთავრდება უფლებამოსილების ვადა და შესაბამისი რიგითობა გაგრძელდეს მერე მისი გამოკლებით შეიძლება სამი თვეც ჯობია არ ვიცი ამიტომ ვამბობ სამი უფრო გონიურულია იმ დაკურთულობით აბაბძანეთ ბატონო ვახტანგ ხო გადათვალეთ სამართლიანად და თქვენი პოზიცია ხო ამ ვინ დარჩება იმას მეტიტვიცი დაატრობა და ჩოდონი არის ხო აი წერება და ვერ განიხილავს რა პრობლემაა რა რა მნიშვნელობა აქვს თუ უფლებამოსილება გადის და საქმე აწერია რა ხეირია სანამ ორ და ორ და სამ თვეზე ვიდავებთ ალბათ ჯერ სამართლების საფუძველზე უნდა ჩამოყალიბდეთ რა ანუ მე იდეას პარტუჭერ უბრალოდ მინდა რომ ეს იდეა შესაძლო შესაბამისობაში იყოს კანონთან. საერთ სასამართლოში ამ საქმეთა განაწილებისა და უფლებამოსილების დაკისრების შესახებ არის მეცხრე მუხლი რომელიც ამბობს რომ სასამართლოებს და ზოგზე მეტი მოსამართლეა თითოეულთან საქმეთა დაგროვების ან სხვა მიზეზით საქმის განხილვის შეუძლებლობის შემთხვევაში მოსამართლის დატვირთვის გათვალისწინებით საქმეების გადაანაწილებს და მერე მიდის პროცედურა.
ანუ აქ არის ორი პირველი სხვა მიზეზით საქმის განხილვის შეუძლებელი შემთხვევაში. მე ფიქრობ, რომ აი ეს ვადის ამოწურვის მოცემულობა ჯდება სხვა მიზეზში და ამის განმარტება საბჭოს პრობლემას არ შექმნის. მეორე ერთად კი, ამას პრობლემას არ ერთადერთი აქ უნდა შევთანხმდეთ ტერმინზე გადაანაწილებს რას ნიშნავს. გადაანაწილებს ნიშნავს, რომ საქმე ფორმალურად უნდა მივიდეს განაწილების მიხედვით აი ამ მოსამართლესთან და მე თავმჯდომარემ გადაანაწილოს სხვაზე, თუ თავიდანვე აღარ უნდა მივიდეს ამასთან. აი ეს არის პრინციპულად შესათანხმებელი საკითხი. იმის გამო რომ ამ ადამიანს ვადა გაიგო სამწეში, ამის გამო სხვა მიზეზი სხვა რიგითობა დაგინდა. ამის გამო ადგინდა სამოსამართლის გარეშე გადაწყვეტილება. ეს კანონი ცოტა ხაში უხდა. რომა დროშა ჩათეთ რა მიკროფონი და იმჯელეთ ისე რა უმჯელობას იმას. ბატონი ვახტანგი რიქშია და ურღვევთ უფლებებს. იმჯელოთ. ბატონო ვახტანგი, თუ დაასრულა თქვენი ზანე და მერე. ზანეთ რომ დროზე ეს საკითხიც გადავწყვიტოთ, ხვალიდან უნდა დაიწყოს მაშინ, იმიტომ რომ ხვალაირად აირება ვითარება. საკითხზე მე მაგავიზო მაგ ნაფიქრი და ჩემი დამოკიდებულებაა უბრალოდ. ზანეთ კი ბატონო. მე მიჭირს სამართლებრივად რომ რაიმე წესი არსებობდეს ასე და საბჭომ დაადგინოს ალკე წესი, იმიტომ რომ ეს საკითხი რეგულირდება ერთი კანონით და მეორე ორივე კანონით, ერთი ორგანული კანონით და მეორე სხვა მიზეზი თქვენთვის რა არის? არა, ამ შემთხვევაში ვერ გამოდგება ეს სხვა მიზეზი, იმიტომ რომ იქ არის მხოლოდ გადანაწილებაზე, საქმეების გადანაწილებაზე საუბარი და უფლებამოსილებას გადანაწილებას არ ვაკეთებ, ჩვენ დაწერას არ ვაკეთებ და მეორე არის უფლებამოსილების შეწყვეტასთან დაკავშირებული საკითხები, რომელსაც ორგანული კანონი ადგენს. ამიტომ ჩემი აზრია, მოსაზრებაა, რომ კარგი იქნება პაკეტი მომზადებული და წარდგენილია პარლამენტში, ჩვენ ახლა ეს საკითხები დავძლებთ რაღაცა გარკვეული პრაქტიკით და ისევ რაღაცა პრაქტიკით დავძლებთ ეს თემები ჯობია და შევიტანოთ ცვლილებები და მოვაწესრიგოთ კანონით ეს საკითხი. გასაგებია დრო დაჭირდება, ჩვენ ხო გავაკეთეთ ახლა რა. ანუ ბატონი ვახტანგის წინადადება ახლა არ მივიღოთ რამე აქტიო, გასაგებია. და თქვენი პოზიცია შეიძლება მივიღოთ კაცო რატო? გასაგებია. და მეორე საკითხია, ანუ პრაქტიკა ხო გავაკეთეთ რაღაც და ამ პრაქტიკით რაღაცა გაკალო. მეორე საკითხია, თვითონ შინაარსთან დაკავშირებით მაგ კიდევ განსხვავებული მოსაზრება. თვითონ ის საკითხი რომ ორი თვის განმავლობაში აღარ უნდა დაეწეროს ორი თვით ადრე საქმეები და სამი თვით ადრე საქმეები მნიშვნელობა არ აქვს. მე ამაში ვხედავ გარკვეულ საფრთხეებს და მიჭირს პასუხისმგებლობის აღება. საფრთხეებს რას ვხედავ? ეს არ საქმეთა დაწერა არ ნიშნავს მხოლოდ საქმის არსებითად განხილვას. საქმის დაწერის შემდეგ უამრავი საკანონმდებლო პროცედურაა განსახორციელებელი. ხუთ დღეში განჩინება მისაღები წარმოებაში მიღების თაობაზე, სარჩელის უზრუნველყოფის ღონისძიების საკითხია გადასაწყვეტი 24 საათში და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. იმ ფორმატში, რასაც მე უყურებ, რომ მასიურად მოხდება ახლა უფლებამოსილებების შეწყვეტა, თუ ჩვენ ამ ორი თვის განმავლობაში აღარ დავაწერთ და იმ დარჩენილ მოსამართლეებს დაეწერებათ ყველა ეს საქმეები, უბრალოდ ამ პროცედურების განხორციელებასაც კი შეიძლება ხელი შეეშალოს და ვერ შეძლონ და დარღვევები მივიღოთ და გადაცნობები. ამიტომ მართალია ის ორი თვის განმავლობაში კი დაეწერება იმ მოსამართლეს, შეიძლება არსებითად განხილვა ვერ დაამთავროს იმ საქმეს, მაგრამ არსებითად განხილვამდე ვერ დაიწყოს. არა, დაწყებით ყველა შემთხვევაში პროიმას დაიწყებს, რა ქვია, იმ პროცედურებს იმას იზავს, წარმოებაში მიღებას გააკეთებს, მხარეს უწყებებს გაუგზავნის, სარჩელი უზრუნველყოფის საკითხს გადაწყვეტას და ასე შემდეგ. ამიტომ მე უბრალოდ საფრთხეს ვხედავ იმისას, რომ
შეიძლება ეს ამოდენა მოსამართლეებს რო გაუდით უფლებამოსილებისა და ორი თვით ადრე მთელი ეს საქმეები რაც მათ უნდა დაწეს და რაც პერმანენტურად გააკეთოთ დანარჩენს ნაწილს გადმოვაწეროთ იმას სავარაუდოდ თავიანთ საქმეებიც ხვაქვს და თან კანონმდებლობის შესაძლებლობებშია ხუთ დღეში რაღაცა უნდა გააკეთოს ამ ვადაში რაღაცა შესაძლებელი უნდა გაუგზავნოს განუსაზღვროს ამაში შეიძლება დაეწოთ და შეიძლება ბევრი გადაწყვეტილებებიც დაუშვან მე ვფიქრობ რომ ალბათ უმჯობესი იქნება რომ დაეწეროთ საქმეები იმ საქმეები რაც დაეწერებათ ის კანონმდებლო ისინი რაც არის პროცესუალური მოქმედებების სავალდებულო განახორციელონ და რომივა იქამდე უკვე უფლებამოსილების შეწყვეტამდე მერე გაუკეთოს ანალიზი სასამართლოს თავმჯდომარემ რომელი საქმეზე არის მიზანშეწონილი ის სათა პირველ ოთახში თუ აღესული და გაუგზავნეს უფლებამოსილება რომელ კონკრეტულ საქმეზე და რომელზე გადაეცეს და რო გადაეცემა იმ ვიღაცა მოსამართლეს გადაეცემა უკვე გარკვეულ წილად წინ დასული საქმე ანუ რაღაცა პროცესო მოქმედებები იქნება შესრულებული ამიტომ უბრალოდ მოდის მოვიხდი რომ საფრთხეს ხედავ და ვერავიღე პასუხისგებლობას რომ მე რაღაცა კრიზისი რომ მოხდეს ამიტომ შეიძლება მე დავრჩე ამ ჩემს მოსაზრებაზე ამ შემთხვევაში კიდე სხვა წინადადება ვახტანგ ამის მიზანი ის არის რომ ის მოსამართლეს აღარ დამიცეს საქმეები რომ დაასრულოს ის რაც აქვს და ხო და აღარ გამოვა რა ვიცი მე ჩვენ არა პრაქტიკით როგორ ახლა შენ ამბობ მაინც მივცე და პირველადი მოქმედებები განახორციელოს მაინც და თუ ახლა ახალი ეს არაზუსტ არ დამთავრდება ეს ყველაფერი ხო და ეს ახლა მოხდათ თქვათ რომ ბევრ ადამიანს უთავდება უფლებამოსილება ის მოსამართლეები კონკურსში იღებენ მონაწილეობას და თუ მისი გადანიშნა მოხდა კონკურსამდე არა პირდაპირ გააგრძელებს საქმეს და თქვენ წარმოიდგინეთ შეიძლება არა არა კონკურსამდე კი არა აი აუხსნი რა თითოული მოქმედი მოსამართლე 98% უმრავლესობა თუ საპასიო ასაკი არ არის ყველა გამოდის კონკურსში ხო ბარა 98% ხო არ დაინიშნება ხო და მოსულები მეც არ ვამბობ ასეთ ერთმანც არ ვიღაც მე გაგებინებს მერე და მეც მიჭის თქვენი გაგება და კი ანუ ეს 98% ხო გამოდის კონკურსზე რომ ისევ დაიკავოს ის თანამდებობა და წარმოიდგინეთ ამ 98-დან ჩვენ რო 40% მაინც გადავნიშნოთ ის ორთვიანი საქმეები რომელიც მოვაშორეთ მას მანამდე წყალში გადაყრილად იმას იზავს თუ დაინიშნება ის მოსამართლე ის საქმეები რაც წარმოებაში აქვს მიღებული რა საპროცესო მოქმედებებიც აქვს განხორციელებული თან შერჩება ანუ ჩვენ მართლაჯულებას არა გასაგებია მაგრამ ზოგიერთ საქმე ხო თანამდებობაზე არის და აგერ გამოდის კონკურსში მონაწილეობას იღებს მნიშვნელობაც არ მაგას ეს არა არა აქვს და ხო ვერ დაუშვით ამას სანამ გაუვა უფლებამოსილება შეიძლება იმას ქნას რა ქვია მიიღოს მონაწილეობა არ არის გამოსავალი თქვენ კი ეძებთ მე გეთანხმებით მაგრამ ეს არ არის გამოსავალი კიდევ თუა წინადადებები ჩემთვის არის ის რომ არ დავტვირთოთ დარჩენილი მოსამართლეები არ დავახცოთ თქვენი საქმეებით და ის ორივის გამავლობაში ბევრი რამის გაკეთება შეუძლია კონკრეტულ საქმეზე მოსამართლეს პატარ-პატარა საპროცესო მოქმედებები სავალდებულოა განსახორციელებელი და ის მაინც განახორციელოს მაინც ხო უნდა გადაეცეს აღარ დააკეთებს ვახო მთავარ საქმეს და დაგრჩება ისე რომ ერთი წლით უნდა გაუგრძელო უფლებამოსილება ალბათონოევა ალბათონოევა მიზეზი ვერ ექნება არა არა არ მოიტანს გაუთავებლად როგორ მოიტანს ვერ მოიტანს გაუთავებლად ვერ მოიტანს გაუთავებლად მოდი კენჭის ყრა გავაკეთოთ ამ თემაზე ვყაროთ კენჭი ისა გავაკეთოთ კენჭის ხრა ბატონ ვახტანგ შეუძლია დარჩეს თავის პოზიციაზე რასაკვირველია მას აქვს ეს უფლება და ვერ წავართვებთ აქ ჩანაწერით და გარდა ამისა რაღაც ის დამატებას ვაპირებდი ზაზა გვიშველი ახლა რა შვებით კარგით დიახ ჟუჟუნა შე
რო განსხვავდება საერთოდ არ ის 12 მოსამართლეა თუ მეტი არა სამოქალაქო კოლეგიაში მართლა იწუთება დანარჩენი მოსამართლეები და ამიტომ 2-12 მართლა ხო არ არის ბეორდე კი გეთანხმები მაგრამ აი ის პატარა ერთი თვე მაინც როდესაც ეგ მდგომარეობა ხო დაგვიაბარო ადრე დავწავლე რო დაამთავრე და 2-12 მაინც მდგომარეობა გეთანხმები მივდივარ მერა ბაბა შემოგხედე ახლა აქეთ რეგლამენტით ესე იგი ამ მეხუთეში ცვლილებით უყაროთ კენჭი ვინ არის თანახმა აბა ახლა არ ჩვენთვის ვაკეთებთ ამას თქვენ შეგიძლიათ არ მიიღოთ კენჭი ხაში მონა გავედით გადავჭით ბატონი ვახტანგის წინააღმდეგ